გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. მშვიდობის საქმიანი დილას ვიწყებთ შემოდგომის ბოლო სამუშაო დღეს და 29 ნოემბრის ჩაუპარასკევს ჩვეულად საქმიანი და საინტერესო სიახლეებით გიერთებით ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. დედაქალაქის მერმა საზოგადოებას საქმიანობის ორწლიანი ანგარიში წარუდგინა და მადლობებიც ბევრი იხატა. კახა კალაძე 2020 წლის საარჩევნო წლისათვის 300 მილიონი ლარით მეტ ბიუჯეტს აანონსებს და 1.3 მილიარდი ლარის დახარჯვას გეგმავს. ბოლო 2 წლის განმავლობაში კი 80 ქურჩის გამზირისა და აღმართის რეაბილიტაცია და მოწყობის სამუშაოების შესრულებასთან დაკავშირებით ანგარიში გუშინ წარმოგვიდგინა. პარლამენტართა ნაწილი ეროვნული ბანკის კრიტიკას აგრძელებს. ნინო წილოსელს მიაჩნია, რომ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებებმა ლარის კურსზე მძიმე ასახვა ჰპოვა. დავით სონღულაშვილი ამბობს, რომ გატარებულმა რეფორმამ დედოლარიზაციის ნაცვლად დელარიზაცია გამოიწვია. ამასობაში დოლარი ლარის წყვილი იგივე ნიშნულზეა 2 ლარი და 97 თეთრი ღირს 1 დოლარი. ფინანსთა მინისტრის გიორგობა საქართველოს პარლამენტში გუშინ მინისტრის მოსმენით გაგრძელდა. მანამდე ვანა მაჭავარიანი საქართველოს მთავრობის ხდომას დაესწრო, რომელიც ჩვეულზე მეტ ხანს გრძელდებოდა. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კი სამთავრობო გზავნილები უმთავრესი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს შეფასება იყო. რა თქმა უნდა, მთავრობის წევრების ერთიანი პოზიცია და კომენტარები და ისინი ერთად მიანიშნებდნენ, რომ ეს ინტერვიუ იყო განსაკუთრებულად ღრმა და ყოვლის მომცველად ანალიტიკური. გულწრფელიც რა თქმა უნდა. ფინანსთა მინისტრი თითქმის ერთი თვით ადრე საგადასახადო შემოსავლების გეგმის 130 მილიონით ლარის გადაჭერბების შესრულებასაც აანონსებს. მთავრობის ხდომის შემდეგ მედიას საშუალება ჰქონდა თითქმის ყველა მინისტრთან დაესვა კითხვები ტრადიციულად ეკატერინე ტიკარაძის გარდა. ეს ჯანდაცვის მინისტრია, რომლისთვისაც განსაკუთრებულ კითხვებზე მის კოლეგებს მოუწიათ პასუხების გაცემა. 520 დადგენილება კვლავ რჩება საჯილდაო ქვად სამედიცინო ინდუსტრიასა და მთავრობას შორის. საქმიანი დილას ეთერში კი პროფილურ კომენტარებს უხვად მოგასმენინებთ. ელენე კვანჭილაშვილი დღეს ანალიტიკას ეთერში უსხლად კიდევ ერთხელ უბრუნდება ამ თემას. ვაგრძელებთ საუბრებს მცირე და საშუალო ბიზნესის და საწარმოების განვითარების ხელშეწყობაზე. ამჯერად U4 Georgia's ფარგლებში და ჩვენი ევროპელი პარტნიორების ხელშეწყობით საქმე არ ეხება მხოლოდ ფინანსებს, მნიშვნელოვანი ცოდნა და უნარებიან. დღისთვისაც სტუდიაში ამ თემის პროფესიონალ ექსპერტებს და ტრენერებს ვუმასპინძლებთ. მარიამ ქოიავა და ეკატერინე პაპიაშვილი საქმიანი დილის სტუდიაში გვერდებიან. ერთად ევროპისკენ და მეტი დასაქმებით და ცოდნით. ბოლოს და ბოლოს გასაუმჯობესებელი გვაქვს უნარები, როგორც ამბობენ. ბევრი სიახლეა ადგილობრივ საკომუნიკაციო და ტექნოლოგიურ ბაზარზეც. ქართული ინტერნეტის უმსხვილესი პლატფორმები და მოთამაშეები მომხმარებლებს მორიგ სიახლეებს და მეტად კომფორტულ სივრცეებს პირდებიან. MyMarket-ში, რომელიც ფაქტურად ბოლო 16 წელია e-commerce ქმნის, გადაწყვეტა, რომ სერიოზული განახლებები დაგეგმოს და შემდგომ განახორციელოს. ამას ყველაფერს კი წინ ბევრი მნიშვნელოვანი კვლევა უძღვის. ხოდა ამ სიახლეებით ექსკლუზიურად BNB-სათვის და ჩვენ საქმიან დილაში ვუმასპინძლებთ მურთაზ ბუტკარაძის და ნიკა ჩილინგარაშვილს. ისი კომპანია MyMarket-ს წარმოადგენენ როგორც მარკეტინგის და პროექტის ხელმძღვანელები. მოკლედ, ქუთაისში ჩამოვარდნილი მეტეორის ასავალ-დასავალ ჯერ არ გარკვეულა, მაგრამ მთელი მსოფლიოსათვის შავი პარასკევი ჩვენთან ბიზნეს ამბებით და საქმიანად იწყება. მშვიდობისა. დღეს მე-20 დღეა, რაც ვაჟა გაფრინდაშვილი ცხინვალის იზოლატორშია. ოკუპირებულ ტერიტორიაზე საპყრობილეში რჩება ადამიანი, რომელიც იქ პაციენტის მოსანახულებლად წავიდა საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში იმისთვის, რომ პროფესიული მოვალეობა შეესრულებინა და საამაყო ექიმი, რომელსაც არც ცნობადობა აკლდა, არც პატივისცემა და არც სიყვარული, ახლა უკვე მთელი ქვეყნის გმირად მისგან დამოუკიდებლად სრულიად გულწრფელი მოქმედებით იქცა. თანამედროვე გმირად, რომლის
ვერაფერს ვაკეთებ. 9 ნოემბრიდან მოყოლებული ვაჟა გაფრინდაშვილი არ უნახავთ მის ოჯახის წევრებს. როდის გახდება მისი გათავისუფლება შესაძლებელი, ამ კითხვაზე კი პასუხი არავის აქვს. მრავალი მიმართვის თუ საჯარო განცხადების მიუხედავად ამ კითხვაზე პასუხი არ არის ოფიციალური თბილისიდან არანაირი. არავისგან საერთოდ. უპასუხოდ რჩება საქართველოში დაბრუნებული ზურა ბაბაშიძეც, რომელიც პრაღაში გრიგორი კარასინის შესახუდრად კიდევ ერთხელ ჩავიდა. რაზე მიიღო პასუხი ვერ კეთყვით, მაგრამ ჟურნალისტების კითხვაზე თავად გრიგორი კარასინმა თქვა, რომ მან არ იცის თუ როდის გაათავისუფლებს ცხინვალის დე-ფაქტო რეჟიმი ქართველ ექიმს ვაჟა გაფრინდაშვილს. აბა რა შუაში არიან თავად ან კრემლის ხელისუფლება, ან საერთოდ რა ხელი მიუწვდებათ მათ. მოკეთ ჩვენ ისე ვერაფერს შვებით, საერთოდ ვერაფერს. ყოველ დღეს სოლიდარობით ვიწყებ და მე ძალიან მიხარია ხოლმე, როცა ისეთ მაგალითებს ხვდები, როგორც ახლა მინდა რომ გაჩვენოთ. მინდა გამოთქვა იმედი, რომ ეს აღიარება, ეს ჯილდო მეცნიერების დაფასება იქნება იმის საწინდარი, რომ ჩვენ სრულად გავიაზრებთ, როგორც აკითხვა, რომ ჩვენი ყველაზე დიდი რესურსი ეს არის ადამიანი. ხოლო ადამიანის სრულყოფილი და თანამედროვე განვითარება განათლების და მეცნიერების გარეშე შეუძლებელია. მე ჩემი თქმით ყველაფერს გავაკეთებ, რათა ჩემი გუნდი შევიდანო ამის მიღწევაში. და ბოლოს ეს ჯილდო არის მედიცინის დარგში და მე დიდი სურვილი მაქვს მიუთმნა ეს ჯილდო ჩემს მეგობარს, დიდ პროფესიონალს ექიმს, დიდ პატრიოტს ვაჟა გაფრინდაშვილს, რომელიც ცხინვალის ციხეში იმყოფება და გამოსვა იმედი, რომ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ვაჟა ექიმი დროულად და უნდათ გაუბრუნდება თავის ოჯახს და მრავალრიცხოვან პაციენტს. დიდი მადლობა. ბოლოს სიახლე ვაჟა გაფრინდაშვილთან დაკავშირებით რაც ვიცით, ის არის, რომ წითელი ჯვრისგან მოურიგილი ფურცელი გადაეცა ოჯახს, რომელზეც ვაჟა გაფრინდაშვილი საკუთარ მდგომარეობაზე წერს და ის თავს როგორც ამბობენ, კარგად გრძნობს. დეტალები ამ წერილს რა თქმა უნდა არ ვიცით. რაც შეეხება ამ კომენტარს ეროვნული პრემიის დაჯილდოებისას, ლუნდის ღეროვანი უჯრედების ცენტრის დირექტორმა ზაალ კოკაიამ ეროვნული პრემია ცხინვალის ციხეში მყოფ ვაჟა ექიმს მიუძღვნა და მან იმედი გამოთქვა, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი სახლში უახლოეს მომავალში დაბრუნდება. ზაალ კოკაია შვედეთში მოღვაწე ექიმია. ევროპაში დაფასებული და აღიარებული მეცნიერი და წლების განმავლობაში ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ მასშტაბურ პროექტებს ხელმძღვანელობდა. მისი ნაშრომები მედიცინის სფეროში დაზიანებული ტვინის რეგენერაციის პროცესს ეძღვნება. დიახ, ასეთი ექიმები გვყავს ქვეყანაში და იმედია იმდენს მაინც მოახერხებთ, რომ თაობა, რომელიც მაღალი პროფესიონალიზმით გამორჩეულ რეპუტაციას უქმნიან ქვეყანაზე, თითოეული ჩვენგანი სიცოცხლის გადარჩენის უკანასკნელ შანსებს აჩენენ ხოლმე, ისეთ გაურკვეველ აბდაუბდაში აღარ იქნებიან ჯანდაცვის სამინისტროს 520 დადგენილების სახელით შექმნილ პრობლემებს რო უწოდებთ. თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით და ცოტა ცლადაც ანალიტიკას ეთერებში. ახლა ძალიან მაგარი გოგოები უნდა გაგაცნოთ, აუცილებლად რომ უნდა დავიმახსოვროთ ისეთები. ერთ-ერთი 20 წლის სალომე უროტაძია, SpaceX-ის პარტნიორი, რომელიც შესაძლოა ნობელის პრემიაზეც წარადგინონ. სალომეზე მარკეტერმა დაწერა და მე პირადად მის შესახებ სწორედ იქედან შევიტყვა. ხელოვნური ინტელექტი ეს უცხოპლანეტელია დედამიწაზე და ის ადამიანს არ უნდა შევატაროთ. ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ჩვენი გონება მეტად განვითარდეს და ჩვენი გონება მეტად ძლიერია, ვიდრე ნებისმიერი კომპიუტერი ან ტექნოლოგია, ამბობს სალომე, 20 წლის ხელოვნური ინტელექტის დეველოპერი, რომელიც ილონ მასკის კომპანიებთან, SpaceX-თან და Neuralink-თან თანამშრომლობს, პარალელურად კი მუშაობს Microsoft-ში კვანტური კომპიუტერის შექმნაზე, თუმცა ამ შემთხვევაში ფიზიკოსთა ჯგუფის წევრი გახლავთ. როგორც აღმოჩნდა, ეს შესავალი საქმიანობების სრულ ჩამონათვალს მაინც ვერ მოიცავს. გარდა ამისა, ის ხელოვნურ ინტელექტს და game development-ს ასწავლის ნიუ-იორკისა და მიჩიგანის უნივერსიტეტებში, თუმცა თვითონ ჯერ არც ერთი უნივერსიტეტი დაუმთავრებია. სწავლობს ქიმიისა და ფიზიკის მიმართულებით და ამბობს, რომ აგრარულ უნივერსიტეტსა და მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტში აკადემიური აქვს აღებული, რადგან ფიზიკურად დრო არ აქვს. ფოტოშორის 14 წლის ასაკში ის იაგერთან თანამშრომლობდა. ჩვენი ინტერვიუს შემდეგ, როგორც მარკეტერი წერს, ამბობს, რომ ცნობილი გახდა, რომ მისი ნამუშევარი ფიზიკის მიმართულებით ნობელის პრემიის კომიტეტის ინტერესის საგანიც გახდა. მიუხედავად იმისა, რომ ზედმეტად აქტიური ვარ, ხელოვნურ ინტელექტზე გადართული ფიზიკაში ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თეორიის სწავლა, თეორიის წერა დავასრულე, რითაც ნობელის კომიტეტი დაინტერესდა და მომიწევს სავარაუდოდ მალე უფრო გრანდიოზულ ამბებზეც მოგიყვეთ, ამბობს სალომე. საინტერესო კი იცით რა არის, რომ ის მე-7 კლასიდან მე-12 კლასში საერთოდ არ დადიოდა ამ პერიოდში სკოლაში და ამით სულაც არ ამაყობს, თუმცა არც ხელი შემშლელი ყოფილა ეს გარემოება იმისათვის, რომ 14 წლის გოგონას იაგერის თანამშრომლობა შესძლებოდა. ეს არის საერთაშორისო game developer-ული კომპანია
კომპანია, რომელიც ბერლინში ფუნქციონირებს. აქ 3D დიზაინის მიმართულებით მუშაობდა, თუმცა არ აღმოჩნდა საკმარისი და პროგრამირების შესწავლა გადაწყვიტა. პირველი ნამუშევრით საქმე გაიმარტივა და ისეთი პროგრამა დაწერა 3D დიზაინი რომ გამარტივდებოდა. მოდელების ნულიდან აწყობა აღარ მჭირდებოდა, უბრალოდ პროგრამაში წერდი დიზაინის აღწერას და ის ავტომატურად აწყობდა ტექსტურ ბრძანებებზე დაყრდნობით. შედეგად, თუ ადრე მჭირდებოდა 3 თვე კონკრეტულ თამაშზე სამუშაოდ, ამ ტექნოლოგიით საჭირო იყო მხოლოდ 2 კვირა. ამ პროგრამით რამდენიმე კომპანია დაინტერესდა, მათ შორის Ubisoft-ი, თუმცა გადავწყვიტე, რომ game development-ისათვის თავი დამენებებინა, რადგან მივხვდი, რომ პროგრამირებით შეუძლებელი იდეების რეალობად ქცევა შემეძლო და დავიწყე სხვადასხვა პროგრამული ენების, შემდგომ კი ხელოვნური ინტელექტის სწავლა. ეს იყო 3-4 წლის წინ, ანუ მაშინ, როცა ხელოვნური ინტელექტს საქართველოში საერთოდ ვერ ისწავლით. ყველა სალომე და მასზე ეს ყვება ამას სალომე და მასზე საუბარს შევწყოთ მის შესახებ ჩვენ ბევრჯერ მოგიყვებით ალბათ და ბევრს გაიგებთ დარწმუნებული ვარ სხვა წყაროებითაც თუმცა ბოლო ფრაზის გაგრძელებად აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ რომ საქართველოში შესაძლებელია ამ ყველაფრის სწავლა და მთავარი მონდომება და სურვილია რა თქმა უნდა შრომაც რაც ყველაფერს სჭირდება საიმსოდ რომ შედეგი მიღწეული იყო შედეგები კი როგორც ხედავთ ბევრისთვის მიღწევადია წარმატება მინდა უსურვო კიდევ საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქაერო ნავიგაციის შემოსავლების აღრიცხვისა და კონტროლის განყოფილების უფროს თეონე ერქომაიშვილს, რომელმაც 27 ნოემბრიდან ევროპის საერნაოსნო უსაფრთხოების ორგანიზაციის ორი მნიშვნელოვანი პოზიცია გადმოიბარა. ევროკონტროლის მარშრუტის საერნაოსნო მომსახურების გადამხდელთა გაფართოებული კომიტეტის 113 სხდომაზე ერქომაიშვილი ვიცე-პრეზიდენტის და მარშრუტებზე საერნაოსნო მომსახურების გადასახდელთა სამუშაო ჯგუფის თავმჯდომარის თანამდებობაზე 2 წლის ვადით არის არჩეული და ის თავმჯდომარეობის პერიოდში 10-ზე მეტ შეხვედრას გაუწევს ორგანიზებას. წარმატებები თეონას და ყველა პროფესიონალ და საქმიან ადამიანს, რომლებიც მართლა ძალიან აკლია ქვეყანას და უკიდურესად სჭირდება. გვჭირდება მეტი წარმატებული ადამიანი და მეტი წარმატებული კომპანია. კარგი ამბების შეგროვებისათვის კი ჩვენ მცდელობას არ ვაკლებთ, არც ამ სტუდიაში და არც სხვა ფორმატებში. სამომავლო გეგმებზე სხვათა შორის ბექა ბაციკაძემ BMG ლანჩის ფორმატში სიახლეები და გეგმები. ქართული ყავის კომპანია მეამას, Park Resorts ყალდობოს და გეფერინის დამფუძნებლებსაც მოკითხა. კოსტაში მასპინძლობად ჩემმა კოლეგამ მიხეილ ხიდურელს, თორნიკე მდივნიშვილს და დავით გოგოხიასთან ერთად ილია გეფერიძესაც გაუწია და მოდით ვნახოთ როგორც ჩაიარა ამ დილაუთენია ლანჩმა. გაყიდვები უშუალოდ როდის დაიწყება და საექსპორტო ნაწილი ასე ვთქვათ თქვენი პორტფელში ჯამში რას დაიკავებს ანუ მიზანი ადგილობრივი ბაზარი უფრო თუ უფრო ექსპორტზე ხართ ორიენტირებულები დეკემბრის თვეში უკვე გაყიდვები დაიწყება საახალწლო ჩვენი ყავის მირთმევას ყველა მსურველი შეძლებს საქართველოს ბაზარი დღევანდელი გათვლებით 30-დან 40%-მდე შეძლებს რომ დატვირთოს ჩვენი წარმატება დიახ, სადღაც 60-70% მაინც ექსპორტზე იქნება ორიენტირებული. შერჩეული ქვეყნები რომელია საექსპორტო? ევროპის ქვეყნებთან გვაქვს მოლაპარაკება, ჩვენ ძირითადად გვინდა რომ მაინც ევროპაში პირველ რიგში ევროპაში შევიდეს და უკვე მე ვილაპარაკოთ ხარისხის სტანდარტები მაღალია, ხო ალბათ? რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ISO სერტიფიცირება გვაქვს, ISO 22000 და 9001 აღებული. ისე ევროპაში ხო? რა თქმა უნდა, ანუ მაღალ სტანდარტებს მეუყვებით. ჩვენი დანადგარები კიდე მნიშვნელოვანი რამე ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების პარაგრაფში ჩვენ შევიძინეთ დაახლოებით 20 მილიონი ლარის ღირებულების ევროპული დანადგარები და მილიონ ლარზე მეტი მივიღეთ ქეშბექად ამ ევროპული კომპანიებისგან. კი, ქეშბექ პროგრამა თუ. დიახ. ეს კარგი პროგრამაა. ჩვენი ევროპულ კომპანიებთან უკვე მჭიდრო კავშირი გვაქვს და ძალიან მაღალი სტანდარტებით მუშაობთ. ძირითადი რაც ჩვენ გვაქვს საწარმოში არის გერმანული. რამე როგორც ვიცით თვითონ ყავის საის აპარატები რაც არის. როგორც ვიცით თქვენ თვითონ გააკეთებთ მინდა რომ ხაზი გავუსვა. ჩვენვე აქ ვაწარმოეთ, ჩვენ თვითონ მოვიგონეთ სოფტი, ჩვენვე დავწერეთ, ჰარდვერი, ელექტროინჟინრები, ქართველები ავიყვანეთ. პროგრამისტებიც აქვე ავიყვანეთ, მექანიკოსებიც და ჩვენ შევქმნით ვენდინგ აპარატი, რომელიც აპლიკაციით იმუშავებს.
აბსოლუტურად cashless იქნება, ანუ ნაღდი ფულის გარეშე აპლიკაციას ჩამოტვირთავ, QR კოდს ასკანირებ ვენდინგ აპარატზე, ირჩევ შენთვის სასურველ პროდუქტს, რაოდენობას, ბარათი მიბმულია აპლიკაციაზე, ბარათიდან გეკრება. მაგარი რა. დეკემბერში იქნება ეს თუ ყველაფერი ერთად დეკემბერში შემოვა კორპორატიულ სექტორში ძალიან აქტიურად შევალთ ამ ვენდინგ აპარატებით. ეს რაც შეეხება საცალო კაფსულების გაყიდვას ვენდინგ აპარატებიდან. თან გარეგე ის არის, რომ 1000 კაფსულაზე მეტი ეტევა ერთ ვენდინგ აპარატში. ჩვენ ასევე გეგმავთ ვენდინგ აპარატები ვაწარმოოთ კოლოფებისთვისაც, რომ უკვე იგივე პრინციპით კოლოფსიძე და სახში მიგა კოლოფი. 4 კლიენტი უკვე პოტენციური აქვე არის. კორპორატიული დიახ, რა თქმა უნდა. წყალტუბოს შემთხვევაში თქვენი გეგმები როგორია? ეხლა ცოტა ისეთი სეზონი მოდის, გასაგებია ამ მოსახაჩი, მაგრამ რას გეგმავთ აი ამ ზამთარში და უკვე 2020 წლიდან როგორია თქვენი გეგმები? მოკლედ, როგორც მოგიხსენებათ, დაბალი სეზონი მოდის ახლა. ამ დაბალ სეზონზე რა თქმა უნდა მზადების პროცესი გვაქვს მომავალი სეზონისთვის, რომ უფრო დახვეწილი სერვისი შევთავაზოთ. მოგეხსენებათ, რომ კვალიფიციური კადრის ნაკლებობა არის სერვის სფეროში, ასე რომ ვცდილობთ, რომ ჩვენ გადავამზადოთ კადრები და მომზადებული შევხვდეთ ახალ სეზონს. აწარმოები საქართველოს ყოველთვის აკეთებს აქცენტს იმაზე, როგორ იყო ხარჯები, რა სარგებელი მივიღეთ. აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავთვალოთ, ასე ვთქვათ, ის საქმიანობა, რომელსაც აკეთებ თქვენ. 2019 წელი, აი მოკლედ რომ შეგვიჯობოთ, მე ვნახე საიტზე იყო შეჯამებული თქო სასტუმროების კომპონენტი, იყო შეჯამებული მცირე მეწარმეებისთვის გაცემული გრანტების ნაწილი. აი როგორი იყო 2019 წელი და 2020-ში უნდა იყოს ცვლილებები, რომელიც დაანონსებულია მოკლედ ამ ცვლილებებზეც. ინვესტიციებზეც სადღაც 2 მილიონ ლარამდე დაიხარჯა, საკმაოდ ესე ვთქვათ დაბალი ბიუჯეტის დახარჯვით და სადღაც 120 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციების მოზიდვა მოხერხდა. ინვესტიციებს შეხება აქვე დავაანონსებ, რომ ჩვენ ძალიან მალე გვექნება Invest in Georgia-ს ახალი ვებგვერდის პრეზენტაცია ცალკე და ზოგადად ინვესტიციების მიმართულების და იქ ძალიან ბევრი სამუშაო გავწიეთ ამ 6 თვის განმავლობაში, როგორც ვებგვერდისთვის, ასევე იქ რეიტინგებში ჩასმისთვის, ასევე ახალი სტრატეგიით, როგორ ვიზიდავთ ინვესტორებს, მოკლედ ამაზე გვექნება ძალიან ესეთი დეტალური პრეზენტაცია. როდის შექმნა პრეზენტაცია? სადღაც ალბათ 20 დეკემბრამდე ამას გავაკეთებთ. ანუ შეიძლება დავამტყიოთ ჩვენი სააგენტოს შედეგების შეჯამებას, მაგრამ მე პირადად შემისურვებია, რომ ეს მიმართულების პრეზენტაცია ცალკე გავაკეთებ. ხო, ინვესტიციების ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია კი ბატონო. ხო, და ზუსტად ეს რო ვიგზენით, დიახ, და ძალიან დიდი pipeline-ი გვაქვს, ძალიან ახლოს ვართ უკვე რამდენიმე ინვესტორის შემოტანასთან და შემოყვანასთან, როგორც PPO-s კუთხით, ასევე უფრო კაპიტალურად დატვირთული ინვესტიციების კუთხით და ამაზე პრეზენტაციას გავაკეთებთ. რაც შეეხება ჩვენ პროგრამებს, ეს ყველაზე პოპულარულ პროგრამას აწარმოებს საქართველოში. აქ ჩვენ მთლიანი ჩვენი საქმიანობის შეჯამება გავაკეთეთ და რამდენიმე მას გეტყვი რომ ამაზე ცალკე გადაცემა ალბათ საჭირო რომ დეტალურად განვიხილოთ რა ეკონომიკური შედეგი ჰქონდა ჩვენ პროგრამებს. ყოველ დახარჯულ სუბსიდირებულ ლარზე მარტივად რო ვთქვათ, ყოველთვის გასაგებენაზე იქნება რომ ყოველ დახარჯულ ლარზე სახელმწიფომ გადასახადებით სახით მიიღო 5 ლარი, ანუ 5ჯერ მეტი არის ამონაგები პროგრამის. ასევე ყოველმა დახარჯულმა სუბსიდირებულმა ლარმა სტიმულირება მოახდინა ბიზნესის მხრიდან 16 ლარის ინვესტიციის, ანუ სადღაც 50 მილიონი ლარი დახარჯულზე დაახლოებით ავდივართ სადღაც 800-900 მილიონამდე, თითქმის მილიარდ ლარამდე. ეს ჯამში არის სადღაც 17,000-ზე მეტი დასაქმებული ადამიანი. ეს არის მხოლოდ 4 წლის განმავლობაში. მე მესმის ზოგადად რომ სახელმწიფო პროგრამებისადმი არის ყოველთვის კრიტიკა, ეს არის ყველა ქვეყანაში, რადგან ეს არის სახელმწიფო ფული და ყოველთვის კითხვა ჩდება რომ ეს ლარი სად ჯობდა დამეხარჯა. და არც ის იმაში არის პრობლემა, როდესაც თქვათ შეხედავ პროგრამას და დაინახავ რომ არც ის ეფექტური არის, როგორიც უნდა ყოფილიყო და ეს უნდა შეცვალო. თუმცა ამ შემთხვევაში ეს ჩვენი კვლევა იყო ძალიან საკმაოდ დეტალური. საკმაოდ დიდი ანალიზი გაკეთდა და ამაზე შეგვიძლია უკვე ცალკე რაც შეიძლება 20-20-ის გეგმებს ალბათ შეგვიძლია ვთქვათ ის რომ დიდი ალბათობით სასტუმროების დაფინანსების კუთხით გამოვალთ ტურიზმი იქნება ცალსახა აქცენტი როგორც მიკროგრანტების კომპონენტში ასევე სხვილ კომპონენტში გამოვალთ ეს უკვე დანამდვილებით შემიძლია გითხრათ იმ ქალაქებიდან და იმ ადგილ ლოკაციებიდან სადაც ვფიქრობთ რომ სახელმწიფოს ჩარევა სასტუმროების კუთხით საჭირო აღარ არის ეს არის მაგალითად გუდაური ბაკურიანი თელავი მესტია ვითარდება თავის. ამ უკვე ძალიან ინერციით ძალიან საკმაოდ
სწრაფად არის აკრეფილი აქ ინტერესი კერძო სექტორის მხრიდან, აქედან გამოვალ და ფოკუსირდებით ისეთ რეგიონებზე და ლოკაციებზე, სადაც არის ძალიან დიდი ტურისტული პოტენციალი, მაგრამ არ არის ტურისტული ინფრასტრუქტურა. მე რაჭას არ ვამბობ ხოლმე, იმიტომ რომ მე მეუნებიან მიკერძოებული ხარ. რაჭა, ლეჩხუმი, კახეთი, თუნდაც ოღონდ სხვადასხვა ქალაქებისა და ჯერ განვითარებული არ არის, ეს იქნება ერთი ძალიან დიდი ცვლილება, ასევე სოფლის მეურნეობის კუთხით ჩვენ უფრო კონცენტრირდებით აცი ინდუსტრიულ კომპონენტზე და ტურიზმზე, სოფლის მეურნეობის კომპონენტს გააქტიურებს უფრო სოფლის მეურნეობის სააგენტო, აქაც დამაბნეველი რო არ იყოს და ყველაზე მთავარი რაც იქნება 2020 წელს პრემიერ-მინისტრმა ეს უკვე დაანონსა, ეს იქნება უნიკალური შემთხვევა, როდესაც სახელმწიფო მოახდენს ფრონტის, ანუ მომსახურების ერთი ფანჯრის პრინციპის დანერგვას, შესაბამისად, როდესაც მეწარმე მივა, თქვა საზოგადოებრივ ცენტრებში გეგმავთ ამის გაკეთებას, იუსტიციის სახლის საზოგადოებრივი ცენტრი, სადაც ყველა რეგიონში არის ერთი ესეთი ცენტრი, როდესაც მეწარმე მივა და დასვავს კითხვას ნებისმიერ სახელმწიფო პროგრამაზე, ერთი კონსულტანტი და ერთი სისტემით მოახდენს ამის ადმინისტრირება. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 18 საათზე მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. შემოგვიერთდით ტელევიზორზე. სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. ის, რაც არ უნდა მომხდარიყო. მოხდა. კატასტროფა, რომელმაც დედამიწა შეცვალა. წარღვნა, რომელსაც მილიარდობით მსხვერპლი მოჰყვა. კაცობრიობის უკანასკნელი შვილები და ბრძოლა გადარჩენისთვის ხმელეთის ძიებაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით საღამოს 6 საათზე. ესპანური საკულტო სერიალი.
კიდობანი. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში. სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. აზიის განვითარების ბანკის მმართველთა საბჭოს გადაწყვეტილებით 2021 წლის მაისში საქართველოს აზიის განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრას უმასპინძლებს. შოროპანი არგოთას მონაკვეთის მშენებლობისათვის აზიის განვითარების ბანკმა კი 255 მილიონი 100.000 ევრო გამოუყო საქართველოს პროექტი, რომელიც 4-ზოლიანი გზის 14 ხიდის და 12 გვირაბის მშენებლობას ითვალისწინებს, საბოლოოდ 2025 წელს უნდა დასრულდეს. ზემო იმერეთი რაჭის გზის მშენებლობაზე კი 108 მილიონი 500.000 დაიხარჯება. 2020 წელს თბილისში რამდენიმე დიდი გამზირის რეაბილიტაცია უნდა დაიწყოს, დაწყებული პროექტების ნაწილი მომავალი წლის გაზაფხულზე დასრულდება. თბილისის მერიის გეგმებში ქეთევან-წამებულის, წერეთლის, ვაჟა-ფშაველას გამზირების სრული რეაბილიტაცია. დედაქალაქის მთავრობა ნარჩენების მართვის სტრატეგიის შემუშავებას იწყებს. ამ სტრატეგიის შემუშავებისათვის ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა უკვე გამოყო 500.000 ევროს გრანტი. EBRD-ის გამოცხადებული ტენდერი შერჩეულია ის კონსორციუმით, რომელიც ამ დოკუმენტს შექმნის. 20 მილიონიანი საგარანტიო ფონდი, რომელიც მიმდინარე წელს ბიუჯეტიდან მცირე და საშუალო ბიზნესის ფინანსებზე წვდომის გაზრდის მიზნით გამოიყო აუთვისებელია. ჩავარდნილ პროექტთან დაკავშირებით ლევან კობერიძე პროკურატურისათვის მიმართვასაც არ გამორიცხავს. ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის შეფასებით ქვეყანაში დაკრედიტების ზრდის ტემპი მდგრად დონეს საშუალოვადიან პერიოდში დაუბრუნდება. რეგულატორი აცხადებს, რომ სესხების ზრდა ფიზიკური პირების დაკრედიტების რეგულაციის ამოქმედების შედეგად მოსალოდნელი ტენდენციით ხასიათდება. ასევე ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა, რომელიც გუშინ წინ შედგა, ბუფერი უცვლელად დატოვა 0%-ზე. ახლა კი მსოფლიო ამბებს გადავხედოთ, City Group-ი რეკორდული თანხით 44 მილიონი გირვანქა სტერლინგით არის დაჯარიმებული და ამის მიზეზი ინგლისის ბანკის მიერ წარდგენილ ანგარიში უზუსტობა გახდა. ამერიკულმა ფინანსურმა უწყებამ ხარვეზი დაუშვა 2014-2018 წლების ანგარიში, რომელიც კაპიტალის ლიკვიდურობას ეხებოდა. ირანში კი ბენზინის მოხმარება მიკლო, მას შემდეგ ქვეყანაში საწოლზე ახალი ტარიფები ამოქმედა, ქვეყანაში ყოველდღურად დაახლოებით 20%-ით არის ბენზინის მოხმარება შემცირებული. განსაკუთრებული სიახლეები უკრაინის ნავთობ მოხმარების სტატისტიკაში ნამდვილად არ გვაქვს, თუმცა პრეზიდენტს გარემოზის ზრუნვაში ხელშეწყობა კოლეგებისაგან არ აკლია. ვლადიმერ ზელენსკის ესტონეთის პრეზიდენტმა ელექტროველოსიპედი აჩუქა. საჩუქრის გადაცემის ამსახველი ფოტო კი ესტონეთის სახელმწიფო პროტოკოლის სამსახურის ხელმძღვანელმა ტვიტერზე გაავრცელა. ველოსიპედს აქვს წარწერაც უკრაინის პრეზიდენტს ბატონ ვლადიმერ ზელენსკის. ასევე მასზე დატანილი არის ესტონეთისა და უკრაინის დროშა. ასე ხელდამშვენებული დაბრუნდება ზელენსკი ესტონეთსა და ლიეტუვაში სამუშაო ვიზიტიდან, თუმცა ცხადია ეს მისი ოფიციალური შეხვედრების მთავარი სამიზნე ნამდვილად არ იქნებოდა. ყველასთვის ცნობილი ამბავია ველოსიპედის სიყვარულისა ჰოლანდიაში და ვინც არ იცით, მარიამ ადამიანის სიუჟეტი ალბათ ნახეთ, რომელიც BMG-ია განთავსებული, ისეთ ამ სიუჟეტმა ყველა რეკორდი მოხსნა, სხვათა შორის იქ სწორად ამბობს ის, რომ ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრი არის ის ადამიანი, რომელიც პირადად გადაადგილდება ველოსიპედით და სხვათა შორის ახალი მთავრობის ფორმირების საკითხზეც კი ჰოლანდიის მეფესთან თავისი ორთვალათი მივიდა. მოკლედ, ასეთი ამბები გვაქვს და მთავარი ახლა ზელენსკის ჩაფხუტი არ დაავიწყდეს და ამაზე მისი უსაფრთხოების სამსახურიც ალბათ იზრუნებს. ველობილიკებსაც გააკეთებენ მეზობელ ქვეყანაში, თუმცა ვიდრე სხვის გზებს და ხიდებს გადავევლებით, როგორც კარგად ცნობილი მელოდიის სიმღერის ტექსტის რითმა ამბობს, ჩვენს ინფრასტრუქტურაზე უნდა მოგიყვეთ. მერე კი აუცილებლად შევეხებით ინტერვიუს ბიძინა ივანიშვილთან, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო აქცენტებს გვთავაზობდა, როგორც მინისტრები ამბობენ. ჯერ დედაქალაქ
ქალაქით დაიწყო და იმ პროექტებით, რომელიც თბილისის მერიამ მომავალი წლის ბიუჯეტში გაწერა და მისი დამტკიცებისათვის ახლა პრიორიტეტულობის მნიშვნელობაში დედაქალაქის საკრებულო უნდა დაარწმუნონ. 2020 წლის ბიუჯეტის და განსახორციელებელი პროექტების ჯამი დაახლოებით 1.3 მილიარდი ლარი იქნება. კახაკალაძე ამბობს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტის ძირითადი მიმართულება კვლავ ინფრასტრუქტურული პროექტები, ასევე სოციალური და ჯანდაცვის მიმართულება. თბილისის მერი იმასაც ამბობს, რომ 2018 წელს თბილისის ბიუჯეტი 920 მილიონი იყო და 2019 წლის ბიუჯეტი 1.100 შეადგენდა და აღნიშნავს, რომ უკვე დაწყებულია და გაზაფხულზე დასრულდება ამ პროექტების განხორციელების ნაწილში მარშალ გელოვანის და მუხრან მაჭავარიანის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობა. ასევე სტარტი უკვე დიდი ხნის წინ აიღო ჭავჭავაძის გამზირის სრული რეაბილიტაციის სამუშაოებმა, რომელიც ასევე გაზაფხულზე უნდა დასრულდეს. 2020 წელს განხორციელდება საბურთალოსა და ბაგების დამაკავშირებელი ხიდის რეაბილიტაციის პროექტიც, იგეგმება აკაკი წერეთლის, ვაჟა-ფშაველასა და ქეთევან-წამებულის გამზირების სრული რეაბილიტაციაც. ამ მიმართულებით აქტიურობა მოუწევთ, სხვათა შორის, როგორც კახაკალაძე ამბობს და წინასწარ გზავნილიც იყო ეს მისი მხრიდან გამგეობებისათვის და მათი გამგებლებისათვის. არ შემიძლია არ შევეხო გამგეობების მიმართულებებს, აქაც ბიუჯეტი იქნება გაზრდილი, რათა გამგეობებს ჰქონდეთ შესაძლებლობა თავიანთ რაიონებში განახორციელონ იმაზე მეტი პროექტი, ვიდრე აქამდე გაკეთებულა. ასევე გაიზრდება თანხები ბინათ მესაკუთრეთა მიმართულებით, რომ ჩვენ შევძლოთ პროექტების განხორციელება უფრო მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება. დაახლოებით 15-16 მილიონით იქნება ამ მიმართულებით გაზრდილი თანხებით და დარწმუნებული ვარ, რომ ბიუჯეტით, რომელიც იქნება დამტკიცებული და აქ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საკრებულოს მხარდაჭერა და თანადგომა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავალამაზოთ ქალაქი, მოვაწესრიგოთ ის პრობლემები, რომელიც აწუხებს ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს. თბილისის მერის მიერ ინიცირებული მომავალი წლის ბიუჯეტი 1.2 მილიარდი იქნება, რომელსაც დაახლოებით 60-დან 80 მილიონამდე გარდამავალი ნაშთი დაემატება. ამ თანხას ემატება ასევე 200 ავტობუსისათვის განკუთვნილი ფინანსური რესურსი, დაახლოებით 65 მილიონი ევროს ოდენობით. პროექტს მუნიციპალიტეტი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად გაახორციელებს. ავტობუსები 12 მეტრიანი იქნება, რომელიც ქალაქში არსებულ ძველ ავტობუსებს ჩაანაცვლებს გეგმის თანახმად. ეხება სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით არსებულ თანხებს, საბიუჯეტო ხარჯები დაახლოებით იმავე დონეზე შენარჩუნდება, რაც წელს, მაგალითად თუ 2019 წელს 336 მილიონი შეადგენდა მისი ოდენობა, მომავალ წელს 328 მილიონი იქნება. ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით კი მთლიანი ხარჯები ავტობუსების ჩანაცვლების ჩათვლით წლევანდელი ხარჯებისაგან იქნება საგრძნობლად განსხვავებული. ასევე მნიშვნელოვანი რესურსი მობილიზებული იქნება რაიონების მასშტაბით, გამგეობების დაფინანსება გაიზრდება სწორედ იმ გეგმის შესასრულებლად, რაზეც კახაკალაძე საუბრობდა, რაც მისცემს მათ შორის რაიონებს იმის საშუალებას, რომ გარეუბნების დონეზე 2020 წლის განმავლობაში საგზაო და კეთილმოწყობის ღონისძიებები შეასრულონ. დაახლოებით 15-16 მილიონით გაიზრდება ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების განვითარების ხელშეწყობის პროგრამის დაფინანსებაც. 2020 წლის თბილისის ბიუჯეტის პროექტის განხილვას საკრებულო უკვე მომავალი თვიდან დაიწყებს. კახაკალაძემ ძალიან ბევრი ისაუბრა, სხვათა შორის თბილისის მერიაში გუშინ 2 წლიანი მუშაობის შედეგების შეჯამებაზე და ამ ყველაფერს ცოტა მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებ, თუმცა მომავალია მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ამბებიც. ბიზნეს სიახლეებში რამდენიმე თემა საქმიანი მაყურებლისათვის, რა თქმა უნდა, დედაქალაქის ამბებზეც გვექნება, სამომავლო სიახლეებზეც, მაგრამ არც მიმდინარე ხარჯები უნდა გამოგვჩნდეს, გარდა იმისა, რომ იტალიურ ნაძვის ხეს და გირლიანდებს ვიყიდით 2.800.000 ლარად, დასახარჯი გვაქვს ფული ფოიერვერკებზეც. იტალიურმა აიდიო 304.800 ევროთ თბილსერვის ჯგუფს უნდა მისცეს 25 მეტრის სიმაღლის ალუმინის კონსტრუქციის ნაძვის ხე, რომელიც 3000 ცალი ნაძვის ხის მწვანე ტოტით და ლედ განათებით იქნება გაფორმებული. სამაგეროდ ჯერ არ ვიცით, ვინ უზრუნველყოფს ახალი წლის ღამეს ფერად აფეთქებებს. თბილისის მერიამ საახალწლო ღონისძიებების უზრუნველსაყოფად სპეცეფექტებისა და მხატვრული ფოიერვერკების შესყიდვის მიზნით ტენდერი გამოაცხადა. ეს სულ
რამდენიმე დღის წინ ხდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 101,150 ლარია. ხო და ამ და სხვა მრავალ მოთხოვნას შორის აუცილებელი პირობაა, რომ ფოიერვერკების გაშვება უნდა განხორციელდეს პულტის მეშვეობით და მიმწოდებელს უნდა გააჩნდეს სპეციფიკდებისა და ფოიერვერკების მიწოდების შესაძლებლობა ერთდროულად 3 ადგილიდან. რაც შეეხება სპეციფიკდებს, მერია სურს, რომ შეისყიდოს 150 ცალი კონფეტი, 150 ცალი ეგრეთ წოდებული შადრევანი და 30 ცალი 5 მეტრიანი ეგრეთ წოდებული ჩანჩქერი ფოიერვერკებზე ვსაუბრობთ. განსაკუთრებული სამზადისია თბილისის გარდა ბათუმში, სადაც 1,105,445 ლარია ბათუმელების ინფორმაციით. ამ დროისთვის ქალაქისა და აჭარის ბიუჯეტებში გათვალისწინებული. წელს ბათუმში საახალწლო ღონისძიებებისათვის და ქალაქის გაფორმებისათვის სწორედ ამდენი თანხა დაიხარჯება. შარშან იგივე მიზნისათვის ბიუჯეტიდან სულ 700,000 ლარი იხარჯებოდა. ამ თანხიდან 428,423 ლარი უშუალოდ ქალაქის გაფორმებისთვის არის გათვალისწინებული. 71,950 ლარი კი საახალწლო ღონისძიებების ორგანიზებისათვის, 52,100 ლარი ნაძვისხის დეკორატიული სანათებისთვის და 352,972 ლარი უკვე ბულვარში დეკორაციების მოსაწყობად. საახალწლო მთავარი ნაძვისხი და სცენა წელს სწორედ ბულვარში დაიდგმება, შესაბამისად მთავარი საახალწლო ღონისძიებებიც ევროპის მოედნიდან ბულვარში გადაინაცვლებს. სხვადასხვა სახის საახალწლო მანათობელ კონსტრუქციებსა და აქსესუარებს წელს ბათუმის ბულვარი თავისი ბიუჯეტიდან შეისყიდის და ამისათვის დაახლოებით 353,000 ლარამდე მოცულობის თანხას დახარჯავს. ბულვარმა ტენდერი გამოაცხადა, წინადადების მიღება სწორედ დღეს იწყება და ის 2 დეკემბერს დასრულდება. საახალწლო მანათობელი კონსტრუქციების სპეციფიკაციები ტენდერის ტექნიკურ დავალებაშია აღწერილი და იქვე არის მითითებული, რომ ბულვარი შეისყიდის საშობაო ირემს, დეკორატიულ მოტივებს, 6 ცალს, დეკორატიულ ანგელოზებს, ვარსკვლავებს, გირლიანდებს, დელფინებს, მანათობელ ბაფთებს და მოკლედ ასე შემდეგ ბევრ სხვადასხვა გასაფორმებელ ნივთს. ამ ტენდერის ფარგლებში კი ბათუმის ბულვარი ასევე იყიდის საახალწლო ნაძვისხის ლითონის კონსტრუქციის ბაქანსაც და მისი დიამეტრი უნდა იყოს 16 მეტრი. ეს ბაქანი ბათუმის მთავარი საახალწლო ნაძვისხისთვის არის განკუთვნილი და წელს მთავარ ნაძვისხეს მრგვალ შადრევანზე დადგამენ, რისთვისაც სწორედ ამ ლითონის ბაქანის გამოყენება იქნება აუცილებელი. ბათუმის კულტურის ცენტრი წელს შეისყიდის ასევე ნაძვისხის დეკორატიულ სანათებსაც, მათ შორის ნაძვისხის თავსარ დეკორატიულ ვარსკვლავს, ორმხრივი მანათობელი პროჟექტორით და ასევე დიზაინის შეთანხმება მოხდება ბათუმის კულტურის ცენტრთან. ამ შესყიდვაზე კულტურის ცენტრს ისევ ტენდერი აქვს გამოცხადებული და სატენდერო თანხა ამ ვარსკვლავისათვის არის 52,100 ლარი. საახალწლო ღონისძიებების ორგანიზებისათვის ბათუმის კულტურის ცენტრის მიერ გამოცხადებულ ტენდერში წინადადების მიღება. ამ შემთხვევაში 22 ნოემბერს დაიწყო, მთლად 2 დღიანი არ არის ეს ტენდერი და ის 25-ში დასრულდა. სატენდერო თანხა კი აქ 271,950 ლარია. აი რაც შეეხება საშობაო საახალწლო დღეებში ქალაქის გაფორმების სამუშაოებს, საქალაქო ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველოს მიერ გამოცხადებული ტენდერი ხელშეკრულების მომზადების ეტაპზე რჩება. ხელშეკრულება აჭარა განათებასთან გაფორმდა, კომპანიის შეთავაზება ზუსტად იმდენია, რა თანხითაც ტენდერი გამოცხადა, ეს არის 428,423 ლარი. მთავარია საახალწლო განწყობაც დაგვეციოს ამასობაში და ნაძვის სტოტებზე საარჩევნო ბიულეტენების ჩამოკიდება არ იყოს მთავარი საჩუქარი. ესეც ჩვენებური ხასიათის ამბავია, თორემ 2020-ში არჩევნებს ამერიკის შეერთებულ შტატებში წელოდებიან და თეთრ სახლში მთავარი საახალწლო ატრიბუტების მიტანას ასეთი რეპლიკები დარწმუნებული ვარ, რომ არავინ შეხვდებოდა. აქ ყველაფერი მოსაწყენად დალაგებულია. თეთრ სახლში 5,5 მეტრიანი საახალწლო ნაძვისხე მიტანეს, რომელსაც პირველი ლედი მელანია ტრამპი დახვდა ტრადიციულად, ჩვევებს არ ღალატობენ. ვიდეო კი შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრეს-სამსახურმა გამოაქვეყნა. წელს ნაძვისხე ვაშინგტონში, პენსილვანიის შტატიდან ჩაიტანეს და მოხალისეები მორთავენ. შემდეგ კი უკვე ტრადიციულად თეთრი სახლის ცისფერ ოთახში დადგამენ. იქამდე თეთრი ინდაურების შეწყალებაც მშვიდობიანად შედგა, სხვათა შორის და ამაზეც ბევრი დაიწერა. რა თქმა უნდა, ამერიკულ მედიას არ გამორჩენია არც მელანია ტრამპის ჩაცმულობა და არც შემდეგ გამორჩება ის მორთულობა, რომელიც თეთრ სახლში სწორედ ამ საშობაო საახალწლო დღეებში მისი გემოვნებით იქნება მოწყობილი. ამერიკულ თემასაც გავაქართულებთ, სხვათა შორის და ამასაც მოვახერხებთ. ამერიკაში ქართული გლენბერის ექსპორტირებულ ქართულ კენკრას გიორგი კოღვაშვილმა რამდენიმე წლით ჩაასწრო და საქმიანდილაში ახლა სწორედ მწვრთნელი გიორგის საკალათბურთო მოგზაურობაზე უნდა მოგიყვათ. გზაზე, რომელიც მან საბჭოთა საქართველოსთან მაიკლ ჯორდანზე შეყვარებულმა კალათბურთელმა თბილისიდან ბრუკლინამდე გაიარა და ბრუკლინ ბასკეტბოლ აკადემიის გაწვრთნაც ჩაიბარა. გიორგისთან გაკვეთილებისათვის ბავშვები 2 ასაკობრივი ჯგუფით 6-დან 10 წლამდე და 11-დან 14 წლამდე ხდებიან.
have one common goal, basically, which is get better at basketball. Growing up in the Eastern European country of Georgia, Georgi Kuguishvili fell in love with basketball thanks to the movie Space Jam, co-starring Bugs Bunny and some guy named Jordan. Ready? Yeah! When I saw Michael Jordan, I became a fan right away, and I just wanted to play like him or, be like him. But Georgie's country had just fought a civil war. There were no functional basketball courts, so Georgie and some friends cut out the seat of a chair to make a hoop. And he had talent. He was recruited to play in America at one of the top prep schools. So at 17 years old, he moved to the U.S. by himself without knowing any English. The fact that I played basketball, that helped me a lot because, we spoke the same language. That language was basketball. His teammates included future NBA players Enes Kanter and Anthony Bennett. Georgie got offers from Division I colleges, but because he didn't speak English, his SAT scores weren't good enough. So he went to a small Division II school, studied agriculture, and planned to go back home to work the land. Before he left, he wanted to see New York. When I got to New York, my friend called me from the Georgian consulate, and he was like, hey, we have this internship opportunity if you want to stay. Georgie got the internship. To pay the bills, he started hosting training sessions at a park in Brighton Beach, Brooklyn. Then, in a gym at a Greek Orthodox church. 1, 2, 3, team up! Now he's hosting a clinic for more than 120 kids at the Italian Center in Bensonhurst. He's a fun guy. Whenever I play basketball, it feels good to me. Maybe one day I can stand up and say that it was American dream, but right now I'm working towards it. Which is why Coach Gio says he wants to make sure that his students are learning on the court and in the classroom. Before they can perform at practice, they have to perform in school. We have this policy, if you don't have good grades and above 90%, you won't practice with us. Veronica Chodkiewicz's daughter plays here with kids from all over. And I think it's just fantastic. So they learn how to work together with these kids and how to respect each other. It speaks true character. And it brings a loving environment, a caring environment that no matter what you look like, no matter where you're from, you'll always be loved and respected for who you are. Reporting from Bensonhurst, Joe Masiri, Pix 11 News. წარმატებები გიორგი გოღვაშვილზე ჩვენ ისევ იმ რეალობაში უნდა დავბრუნდეთ, სადაც ვართ, ვიდრე ბიზნეს ამბებზე გადავალთ, ორმა განცხადება მიიქცია ყურადღება და ნორვეგია ძალიან მოკლედ უნდა გაგაცნოთ საქმიან მაყურებლებს. ხოთა შორის ერთ-ერთი არის შტატების სანაპირო დაცვის ხელმძღვანელის ადმირალ კარლ ლეო შულცის შეხვედრის შემდეგ თამარ იოსელიანისგან მოსმენილი განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ შულცთან შეხვედრისას საუბარი შეეხო ქართული ნავსადგურების აუდიტს. შტატების სანაპირო დაცვის დეპარტამენტი ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ამოწმებს პორტებში უსაფრთხოების სტანდარტების დაცვას. 2018 წლის აუდიტის დროს საქართველოს უმაღლესი შეფასება მიიღო და ამბობს იოსელიანი, რომ აუდიტს 2020 წლისთვისაც ელოდებიან, რისთვისაც ქართული პორტები სათანადოდ მომზადებულები არიან. ეს თამარ იოსელიანის პროგნოზი და განცხადებაა. აუდიტი რომ გამართულია, ეს კარგია, მაგრამ ამავე დროს BMG-სთან სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის დირექტორი პატე ცაგარეშვილი ამბობს, რომ ფოთის პორტში სრული განუკითხაობაა. მისი განმარტებით სისტემური პრობლემებია და ნავსადგურის საკონტეინერო ტერიტორიაზე საკონტეინერო მანქანების გახსნა გვიანდება, რაც ხშირ შემთხვევაში გადამზიდავების დაჯარიმების მიზეზიც ხდება. ამ შეფასებაზე პასუხი, რა თქმა უნდა, ფოთის პორტთან მოვიკითხეთ, რაზეც APM ტერმინალს ფოთის ადმინისტრაციამ ღიად და კონკრეტული სტატისტიკით გვიპასუხა. მათი განმარტებით, მეორადი ავტომობილებით დატვირთული კონტეინერების რაოდენობა 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით წელს არის 42%-ით გაზრდილი. პორტის ადმინისტრაციაში იმასაც ამბობენ, რომ ნავსადგურის ისტორიაში სწორედ 2019 წლის 3 თვე იანვარი-ივნისი და აგვისტო იყო რეკორდული ავტომანქანებით დატვირთული კონტეინერების გადამუშავების მხრივ. საკონტეინერო ტერიტორიაზე ავტომანქანების სადგომი ადგილების რაოდენობა გაიზარდა 630-დან 1100-მდე, კონტეინერების დასაწყობების ადგილების შემცირების და მათი ძირითადი ადგილმდებარეობიდან სხვა სივრცეებში გადატანის ხარჯზე. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ არსებული ადამიანური რესურსებით და ტექნიკით ნავსადგურს შეუძლია ყოველდღიურად გახსნას ავტომანქანებით დატვირთული 100 კონტეინერი, რაც მომხმარებლისათვის დაახლოებით 400 ავტომანქანის მიღების შესაძლებლობას გულისხმობს, თუმცა ამ ყველაფრის განხორციელება პირდაპირ არის დამოკიდებული ავტოსადგომიდან მანქანების გაყვანის სისწრაფეზე და რაოდენობაზე, რაც არსებული მდგომარეობით დღეში დაახლოებით 220 მანქანას შეადგენს. ავტომანქანებით დატვირთული კონტეინერების რაოდენობის ზრდა სხვადასხვა გარე და შიდა ფაქტორებით, უმთავრესად კი რეგიონის ბაზრების გააქტიურებით არის გამოწვეული, რაც თავისუფლად დადებითი მოვლენა აღნიშნავს APM ტერმინალი და ამბობს, რომ მომხმარებელთან დიალოგის შედეგად გაირკვა, რომ ეს მდგომარეობა დროებითია და
2019 წლის ბოლოსათვის ტვირთნაკადის შემცირებაა მოსალოდნელი. APM ტერმინალს ფოთის ადმინისტრაციას ასევე კარგად ესმის და სამართლიანად მიაჩნია ნავსადგურის საკონტეინერო ტერიტორიაზე მანქანების გახსნის დროის გახანგრძლივებასთან დაკავშირებული უკმაყოფილებები, რომელიც მომხმარებელს გაუჩნდა, რამდენადაც ეს ყველაფერი არ შეესაბამება იმ ხარისხს და ტემპს, რაც ჩვენს ბაზარზე ბოლო პერიოდში დავამკვიდრეთ, ამბობენ ისინი. სრულად ლოგიკურად აქვთ მომსახურების მოლოდინი უკეთესი კომპანიის მხრიდან და წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, მათ ლეგიტიმურადაც ურჩნდებათ ეს პრეტენზიები. კომპანია არ იშურებს ძალისხმევას და ცდილობს, რომ მაქსიმალურად შეამსუბუქოს ეს მდგომარეობა განმარტავენ ადმინისტრაციაში BMG-თან. მოკლედ საკითხი ასე დგას. ფარჩი და მოცულობებში გვიჭირს, სხვა რა გვიჭირს, რა გულხინს და რა გვჭირს საერთოდ, ამაზე უფრო უკეთ დავცლად ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით, არა მხოლოდ ერთ კომპანიაზე. ლარში სესხების გაცემის 200,000 ლარიანი ზღვარი შესაძლოა არ შემცირდეს. პრემიერის დავალებიდან ერთ კვირაში ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ საკითხის შესწავლა არ დაუსრულებიათ. სახელმწიფო ადგილობრივ და საერთაშორისო ბიზნესისათვის კი 100 საპრივატიზებო საინვესტიციო შეთავაზების წარდგენას დღეს გეგმავს. პრეზენტაცია ნათია თურნავამ გუშინ დაანონსა. ქართულ მეზღვაურთა დასაქმების ხელშესაწყობად საქართველოს მემორანდუმი ქუვეითთან გააფორმა. 2021 წლის მაისში საქართველოს აზიის განვითარების ბანკის ყოველწლიურ შეხვედრას უმასპინძლებს. ფინანსთა მინისტრმა ADB-ის მმართველთა საბჭოს გადაწყვეტილება დაადასტურა და ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ მალე ბანკის სათავო ოფისიდან სპეციალური დელეგაცია ჩამოვა ფორუმის მოსამზადებელი სამუშაოებისათვის. ჩვენ უკვე დადასტურებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2021 წლის წლიური შეხვედრა ჩატარდება საქართველოში. ჩვენ გავემარჯვეთ ამ კონკურსში. თქვენ ალბათ გახსოვთ 2015 წელს ჩატარდა EBRD-ის ეგრეთ წოდებული ივენთი წლიური შეხვედრა საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეს არის ბევრად უფრო მასშტაბური, როგორც ესე ვთქვათ, თავისი მონაწილეების რაოდენობით და ასევე ესე ვთქვათ, იმ ღონისძიებების ნაწილში, რაც გაიმართება ამის ფარგლებში, ეს ხდება 2021 წლის მაისი და ამისთვის ვიწყებთ სერიოზულ მზადებას. ივანე მაჭავარიანს გუშინ ვკითხეთ, შეასრულა თუ არა მან პრემიერის დავალება, რომლის მიხედვითაც ფინანსთა სამინისტროს უნდა დაეთვალა და დაეანგარიშებინა, რა ეფექტი ექნება 200,000 ლარიანი ზღვარის დაწევას. მაჭავარიანი ამბობს, რომ საკითხი ჯერ მუშავდება და გიორგი გახარიას ერთი კვირის წინ გაცემული დავალება სულაც არ ნიშნავს, რომ ის აუცილებლად შესრულდება და სესხებზე ზღვარი აუცილებლად დაიწევს. ეს მთავრობის ხდომის შემდეგ თქვა, თუმცა მოგვიანებით მას მოუწია, რომ ამ თემაზე ესაუბრა დამატებით უკვე საკანონმდებლო ორგანოშიც დეპუტატების წინაშე გამოსვლისას. ამის ანალიზი მიმდინარეობს. შევხედავთ, არა, არ ჩამოვწიოთ. არა, ესე არ არის კითხვა, რომ გინდათ არ ჩამოვწიოთ. ჩვენ დაგვევალა ანალიზი და ჩვენ არ გამოვრიცხავ იმას, რომ დავტოვოთ ეს ზღვარი. არ გამოვრიცხავ, მაგრამ ჯერჯერობით ორივე ოფცია დევს მაგიდაზე და გავაკეთებთ იმ გადაწყვეტილებას, მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც საუკეთესო იქნება ქვეყნისთვის. საქართველოს ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა კი კონტრციკლური ბუფერი უცვლელად 0%-ზე დატოვა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2019 წლის დასაწყისიდან სესხების ზრდა ფიზიკური პირების დაკრედიტების რეგულაციის ამოქმედების შედეგად მოსალოდნელი ტენდენციით ხასიათდება. 2019 წლის ოქტომბერში საკრედიტო პორტფელის წლიურმა ზრდამ გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით 13.9% შეადგინა, რაც მნიშვნელოვან წილად იურიდიულ პირებზე გაცემული სესხების ზრდით არის განპირობებული. მარეგულირებელი ანგარიში წერს, რომ სესხების ფარდობა მთლიანში და პროდუქტთან გრძელვადიან ტრენდს კვლავ აჭარბებს, რაც გასულ პერიოდში ჭარბ საკრედიტო ზრდას და გაცვლითი კურსის ეფექტებს ასახავს. კომიტეტის შეფასებით არსებული ტენდენციით საკრედიტო ზრდა საშუალოვადიან პერიოდში მდგრად დონეს უახლოვდება. უახლოეს მომავალში საქართველოს პარლამენტის საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონის პროექტის ინიცირებას მოახდენს, რომლის მიზანით საინვესტიციო ფონდების ბაზრის განვითარებისათვის შესაბამისი წესების დადგენა, თავისუფალი კონკურენციის უზრუნველყოფა, საინვესტიციო ფონდების შექმნა და მათ მიერ საქმიანობის განხორციელების მარეგულირებელი წესების და ინვესტორთა ინტერესების დაცვის სამართლებრივი საფუძვლების დადგენა უნდა იყოს. საუკეთესო კანონის ჩარჩოს ჩამოსაყალიბებლად სექტორში ჩართული და დაინტერესებული მხარეების მონაწილეობით შეხვედრაც გაიმართა
გაიმართა, რომლის ფარგლებშიც მონაწილეებმა საუკეთესო სამუშაო და დოკუმენტი უნდა შექმნან. ჯერ კონკრეტულ ცვლილებასთან დაკავშირებით ინფორმაცია ხელმისაწვდომი არ არის, თუმცა კანონი გავრცელდება საინვესტიციო ფონდებზე და აქტივების მმართველ კომპანიებზე, ასევე სხვა ფიზიკურ თუ იურიდიულ პირებზე, რომლებიც ჩართული არიან საინვესტიციო ფონდის აქტივების ინვესტირების მართვის შენახვის, ადმინისტრირების და აღრიცხვა რეგისტრაციის საქმიანობაში. ოფიციალური სტატისტიკით 2010-2018 წლებში ოფშორული ტერიტორიების მქონე ქვეყნებიდან ქვეყანაში სულ 5 მილიარდ დოლარამდე პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოსული, რაც ამ პერიოდში მთლიანი ინვესტიციების 38%-ია. ინფორმაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ავრცელებს. ყველაზე მეტი ნიდერლანდებიდან და გაერთიანებული სამეფოდან შემოსული ინვესტიცია ჯამში 3 მილიარდი დოლარი. ნიდერლანდებიდან და გაერთიანებული სამეფოდან შემოსული ინვესტიციები სრულად ოფშორული სტატუსის მქონე კომპანიებს ცხადი არ მიეკუთვნება, თუმცა არ არის მარტივი გამიჯვნა, რამდენია არაოფშორული და რამდენია პირდაპირ ინვესტიცია. თალსახად ოფშორული ტერიტორიებიდან პანამა ლიდერობს 300 მილიონი დოლარით, შემდეგ მას მოჰყვება მალტა 239 მილიონი დოლარით, ვირჯინიის კუნძულები 96 მილიონი დოლარი, ბელიზი 64 მილიონი დოლარი და ასე შემდეგ. კოპულეთში 9 მილიარდიანი მულტიფუნქციური კომპლექსი მწვანე ქალაქის განაშენიანების რეგულირების გეგმა დამტკიცდა. პროექტი კოპულეთის საკრებულოს მიერ არის დამტკიცებული და ამ პროექტის თანახმად განაშენიანების გეგმის მიხედვით კომპლექსის ტერიტორიის 70% რეკრეაციული ზონა იქნება. კომპანია Green Resort-ის ინფორმაციით უახლოეს პერიოდში ასევე დაგეგმილია პირველი ვილის სამშენებლო სამუშაოების დაწყება, რომელიც კომპანიის ადგილობრივი ოფისის ფუნქციებს შეასრულებს. წელსვე იგეგმება კომპლექსის შიდა გზის და კომუნიკაციების სამუშაოების დაწყებაც. თამბაქოს ინდუსტრია კი მთავრობას მოუწოდებს, რომ აქციზის განაკვეთი ეტაპობრივად გაზარდონ. ინდუსტრია მიიჩნევს, რომ სიგარეტზე მთავრობის დაგეგმილი აქციზის სწრაფი ზრდა დააზარალებს ბიზნესს და ბიუჯეტს შემოსავლებს და აკარგვინებს. ბიზნესი მთავრობასაც მიმართავს, სიგარეტზე აქციზი ეტაპობრივად იყოს გაზრდილი და განაკვეთმა 1000 ღერს სიგარეტზე 90 ევროს 2029 წლისათვის მიაღწიოს. კერძო სექტორის მოთხოვნა ეტაპობრივად გაიზარდოს მხოლოდ ფიქსირებული გადასახადი, ნადვალური კი 30-დან 10%-მდე შემცირდეს და ამით პირვანდელ ნიშნულს დაუბრუნდეს. სატრანსპორტო საშუალებების მოძრაობისას ახალი სამართალდარღვევა განისაზღვრება. ამასთან დაკავშირებით ჩინეთგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტში წაიკითხავთ, რომლის ინიცირებაც პარლამენტში უახლოეს მომავალში მოხდება. ახალ სამართალდარღვევად განისაზღვრა სატრანსპორტო საშუალების მძღოლის მიერ წინასწარი შეცნობით მკვეთრი მანევრი, რასაც მოჰყვა სატრანსპორტო საშუალების მოცურება, რაც ითვალისწინებს ჯარიმას 500 ლარის ოდენობით. ასევე მკვეთრი მანევრი, რომელსაც მოჰყვა სატრანსპორტო საშუალების ტვირთის გზის, საგზაო თუ სხვა ნაგებობის, სხვა ქონების ან ადამიანის სხეულის მსუბუქი დაზიანება, პასუხისმგებლობის ზომად კი აქ 750 ლარია გათვალისწინებული. ქართულ ბაზარზე ახალი ნავთობ კომპანია ბიოილი გამოჩნდა, რომელიც როგორც BMG-ს ბიოილის დირექტორმა რუსუდან რამაზაშვილმა უთხრა, ბაზარზე სულ რამდენიმე დღის წინ გამოვიდა და პირველ ეტაპზე მასში 9 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო. რა თქმა უნდა, გაიზრდება ინვესტიციის მოცულობა, მომხმარებელზე მაქსიმალურად მორგებული კომპანია იქნება, რომელიც მაღალი ხარისხის საწვავით შემოვა ბაზარზე, ამბობს რამაზაშვილი. ამ დროისთვის კომპანიას ავტოგასამართის სადგურები თბილისსა და კასპში აქვს და უახლოეს მომავალში თუმცა და ლანჩხუთში დაემატება. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა და ყველას გადაგიხადოთ. სამშენებლო კოლეჯმა კონსტრუქტორმა კომპანიასთან კნავ გიფს თბილისთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმი კონსტრუქტორის მსმენელების პროფესიული და პრაქტიკული უნარ-ჩვევების ჩამოყალიბებას ითვალისწინებს. მემორანდუმის ფარგლებში კონსტრუქტორის მსმენელები პრაქტიკულ სწავლებას გაივლიან. თეორიული გამოცდის შემდეგ კი შესაბამის სერტიფიკატს მიიღებენ. კოლეჯის მიერ საწარმოო პრაქტიკაზე გაგზავნილი მსმენელების მაღალკვალიფიციურ სპეციალისტებად ჩამოსაყალიბებლად დაგეგმილია ინფორმაციული და პრაქტიკულ მეთოდური თანამშრომლობის მექანიზმების შემუშავება. დადგა დრო, რომ სასწავლო ცენტრი, რომელიც ახლა უკვე 1 წელია გაიხსნა ზესტაფონში, იმ კვადრატისა და სახელმწიფოს დახმარებით, კვლავ მიიღოს მონაწილეობა აი ამ პროექტში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ნაყოფიერი იქნება ჩვენი მუშაობა ამ კოლეჯთან, სადაც მომავალში ალბათ იქნება კნაუფის რესურს ცენტრი, სადაც აღიზრდებიან ახალგაზრდები შეისწავლიან სამშენებლო სპეციალობებს.
გარდა ამისა, კონსტრუქტორმა ასევე შრომის უსაფრთხოების საკონსულტაციო კომპანია რეგისთანაც გააფორმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც ითვალისწინებს შრომისა და გარემოს დაცვის უსაფრთხოების მიმართულებით პრაქტიკას. შრომის უსაფრთხოება და გარემოს დაცვაზე ზრუნვა იმ კვადრატის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებებია და ამ მხრივ სისტემატურად ატარებს სხვადასხვა ხასიათის ღონისძიებებს. მათი წარჩინებული კურსდამთავრებულები გაივლიან ჩვენს კომპანიაში საწარმოო პრაქტიკას, ასევე წარჩინებულ მსმენელებს ექნებათ საშუალება დასაქმდნენ ჩვენს კომპანიაში. მოხარულები ვართ ამ თანამშრომლობის დაწყებით, მხარს ვუჭერთ იმ კვადრატის ამ ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ პროექტს, რაც ძალიან კარგია არა მარტო განათლების სფეროს განვითარებისთვის, არამედ ასევე ზოგადად რეგიონალური მიმართულებით განვითარებისთვის ჩვენი ქვეყნისთვის. პირველი, საიდანაც პროფესიული განათლება და კოლეჯი იღებს იმპულსს, ეს გახლავთ ბიზნესი, შესაბამისად ჩვენ სწორედ მათგან ვიგებთ რა ტიპის, რა კატეგორიის, რა უნარების ადამიანები იჭირდებათ და შესაბამისად ვუმზადებთ მათ კადრებს, რაც თავის მხრივ აისახება დასაქმების მაჩვენებელზეც. შეხვედრას კომპანიის წარმომადგენლებისა და პარტნიორების გარდა ასევე სავაჭრო პალატის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. უნდა აღინიშნოს, რომ კონსტრუქტორის მსმენელების თეორიული და პრაქტიკული სწავლებისთვის კოლეჯში ყველანაირი პირობაა შექმნილი. გარდა ამისა, კვადრატი მუდმივად ზრუნავს შრომის უსაფრთხოებაზე და გარემოს დაცვაზე, თუმცა გაფორმებული ხელშეკრულებები კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ადამიანებს პროფესიულ ზრდაში და საუკეთესო უნარ-ჩვევების შეძენაში. წარმატებები კომპანია კონსტრუქტორს და კნაუფ გიფს თბილის, სადაც კომპანია რიგასთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმთან დაკავშირებით შეთანხმდა, რომელიც კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ადამიანებს კოლეჯის მსმენელებს და პროფესიულ ზრდაში და საუკეთესო უნარ-ჩვევების შეძენაში დაეხმარება და ეს თანამშრომლობა ასევე ითვალისწინებს შრომისა და გარემოს დაცვის უსაფრთხოების მიმართულების პრაქტიკას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება როგორც თითოეული ამ კოლეჯის სტუდენტისათვის, ასევე ზოგადად შრომის ბაზრის გაუმჯობესებისათვის და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი კომპანიები ასეთ აქტიურობას იჩენენ. ახლა კიდევ ერთ კომპანიაზე უნდა მოგიყვოთ. Royal Georgiam შეერთებულ შტატებს, თურქეთსა და აზერბაიჯანის შემდეგ პროდუქცია უკვე ექსპორტზე შესაძლოა გერმანიაშიც გაიტანოს. ამჟამად კომპანია მომხმარებელს 25 სახეობის მატრასს აწარმოებს და დღეში 180 ცალს ამზადებს. მეტი დეტალის გასაგებად Royal Georgia's სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა და მოდით ნახოთ როგორ მუშაობენ ისინი. ძალიან მნიშვნელოვანი არის 7 წლისთვის კარგი ორთოპედიული მატრასი. სწორედ ამიტომ გაგვიჩნდა იდეა გაგვეხსნა ორთოპედიული მატრასების ფაბრიკა. შევისწავლეთ ქართული ბაზარი და ბაზრის კვლევამ გვიჩვენა ქართული წარმოების მატრასების დაბალი ხვედრითი წილი და მათი არც თუ ისე კარგი ხარისხი. შესაბამისად გადავწყვეტეთ გაგვეუმჯობესებინა სტანდარტები და ქართული მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა მაღალი ხარისხის ორთოპედიული მატრასები და ბალიშები. ქარხანა ექსპლუატაციაში შევიდა 2017 წელს. ჩავდეთ 1.600.000 ლარის ინვესტირება. 2016 წლიდან დღემდე მოვახდინეთ 300.000-ზე მეტი რაოდენობის მატრასის ექსპლუატაცია. ძირითადად 80% ბაზარზე ჩვენი მატრასები გადის ბითუმად. თვითონ ნედლეული, რასაც ვიყენებთ, არის ანტიალერგიული, არ არის სიცოცხლისთვის საშიში, არ არის რადიაციული. სტრუქტურის მიხედვით ჩვენი მატრასები იყოფა ანატომიურად და მთლიანად ორთოპედიულ მატრასებად. შიგთავსის განსხვავებას იძლევა თვითონ მატრასის სისტემაც. გვაქვს შეფუთულ-ზამბარიანი მატრასები და ასევე ერთმანეთზე დამოკიდებული ბონელის ტიპის ზამბარები. დაახლოებით გვაქვს 25 სახეობის მატრასი. ღირებულება იწყება 150 ლარიდან და ზომის და მიხედვით და სიმაღლის და მიხედვით ადის 900.000 ლარამდე. ყავს დაახლოებით 40-მდე თანამშრომელი. ექსპორტზე ჩვენ გაგვაქვს ამერიკაში ყავს წარმომადგენლები, ასევე გაგვაქვს თურქეთში და აზერბაიჯანში. ამ ეტაპზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს გერმანიაში, რომ გავიტანოთ ჩვენი მატრასები და იმედია გამოგვივა. გეგმავთ ყველა რეგიონში გავხსნათ ჩვენი საკუთარი მაღაზია, რომ საცალო ფასად ფასნამატის გარეშე შეძლოს მომხმარებელმა შეიძინოს ჩვენი მატრასი.
რამდენიმე წუთში საქმე ენდილის ეთერში მარიამ ქოიაო და ეკატერინე პაპიაშვილი კომპანიებისათვის ფინანსური ანგარიშგების ვალდებულების მნიშვნელობაზე და იმ შესაძლებლობებზე მოგვიყვებიან, რასაც ევროკავშირი საქართველოს მასშტაბით ქართული ბიზნესებისათვის ამ ვალდებულების შესრულებისათვის აუცილებელი უნარების გასაზიარებლად აკეთებს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობთ. მე და შენ ერთ დღეს დავიბადეთ. 1994 წლის 14 ნოემბერი. ჩემი და შენი დაბადების დღეა. მახსოვს პირველად რომ წაგიყვანა დედამ საბავშვო ბაღში. აი თქვენი ისტორია კი სკოლაში დაიწყო. როცა მასწავლებელმა გვერდით სწორედ ის გოგონა დაგისვა, ვის გამოც არაერთხელ გაგფანტვია გონება. ჩვენმა ურთიერთობამ წლებს გაუძლო და შექმნა ერთად ყოფნის 25 წლიანი ისტორია. ამ ისტორიის გმირებიც თავად თქვენ ხართ. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. დიდი საიდუმლო, რომელიც ბუნებამ შექმნა. აღმოვაჩინეთ თქვენთვის და შევქმნით სრულყოფილი ფორმა, სრულყოფილი გემო, სრულყოფილი შეგრძნება, ბარამბო, სრულყოფილი შოკოლადი. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავადი ცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. ისწავლე ონლაინ. ითამაშე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 2 გიგაბაიტი მხოლოდ 5 ლარად. ბილაინი ასწორებს. გადაწყვიტე დაუბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. საგართმევთ სამებს და გაგიტაცებთ ნოვა საწარმოში. სადაც
200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотивაციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. დაფიქრდი სატყრი. ეს ქვეყანა შენია. დაიცავი გარემო შენ გარშემო. ძალიან მწივა. და ზამთარში თავს როგორ ვიცავთ? დედაჩემი მასმებს ბილწეს თაფსად ბიჭუ. დედაჩემის თქმით, მინდა ვირუსი არ შემხვდეს. მაშინ ხელები რეგულარულად ზეგადით უნდა დავიბანო. ზამთარში ვირუსები ადვილად ვრცელდება. წარმოგიდგენთ Safeguards ანტიბაქტერიულ საბონს, რომელიც დაგიცავთ ვირუსის ბაქტერიებისაგან. ამიტომაც ვიცავ ჩემს ოჯახს Safeguard-ით. ქალთა საერთაშორისო ასოციაცია საქართველოს 30 ნოემბერს სასტუმრო შერატონში საახალწლო გამოფენა გაყიდვას მართავს. მიღებული შემოსავალი მოხმარდება სოციალურად დაუცველ მოსახლეობას. მობრძანდით შერატონში დილის 10-დან საღამოს 6 საათამდე. შეიძინეთ საახალწლო საჩუქრები, სასიამოვნოდ გაატარეთ დღე და შეიტანეთ თქვენი წვლილი ქველმოქმედებაში. თბილისის საკონცერტო დარბაზში 30 ნოემბერს დეპატიჟებით ჩემ შემოქმედებით საღამოზე. თბილისის სიმფონიური ორკესტრთან და მაესტრო ვახტანგ კახიძესთან ერთად თქვენთვის საყვარელი მომღერლები შეასრულებენ ჩემ სიმღერებს. გელით სიყვარულით თქვენი მაცაცო. ლაპარაკობენ, ვითომ დედაკაცებისა და მამაკაცების პოლიტიკური გათანასწორება დედაკაცს ოჯახს მოაშორებსო, მაგრამ თუ ზემოხსენებულ საბუთს სამართლიანად აღვიარებთ, მაშინ ამავე საბუთის ძალით ქალებს უნდა აუკრძალოთ მომსახურეობა და ვაჭრობა მუშაობა, რადგან ვაჭრობაც და ქარხნებში მუშაობაც ქალს საკუთარ ოჯახს აშორებს. მიხეილ ჯავახიშვილი. კედელი პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. კედლის ერთ მხარეს პროტესტი, მეორე მხარეს ხელისუფლება. ნუ ვთქვათ კედელს თავს, არაფერი არ გამოვა. დაინგრევა თუ გაუძლებს კედელი. პარლამენტი როგორც ციხესიმაგრე. გაიქეცი მონა! ბექა, მე არ გაგეკი. გილაკს ხელი მიაჭირ, ბიჭო, მიჭერდი ბოლო-ბოლო. ბატონო არჩილ, არ გეუხერხულებათ ხდომების სპეცრასმის მერჩეობით ჩატარება. მეოთხე წელიწადი იქნება ძალიან კარგი. ჩვენი ოცნებების ასრულებას გაუმართ. რა გოდნენ ხალხს და რა მივიღეთ. ყველაზე დიდი რესურსი, რაც არის გარეთ გასული და რომლებიც არიან არალეგალურად დასაქმებული, თუ ჩვენ მოვახერხებთ ქვეყნებთან გერმანია, საფრანგეთი და სხვა განვითარებული ქვეყნების ისრაელთანაც ამას ვახერხებთ, ლეგალურად გადავამზადებთ პროფესიებს აქ ჩვენ სასწავლებლებში, უფასოდ და მივავლენთ სამუშაოდ. ჩვენ გვპირდებით რომ დაპირებები 2012. უნდა შეიქმნას რეალური სამუშაო ადგილები. ასეთი სამუშაო ადგილების რაოდენობა ათეულობით 1000 იქნება. დაპირებები 2016. ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც საშუალებაზე გადახვეწილი საზღვარგარეთ, ნელ-ნელა დაიწყება შემოდინების პროცესი ამ 20 წელიწადში და 8 წლის შემდგომ ნახეთ, რომ მოქალაქეები ძალიან დიდი ნაწილი საქართველოში დაბრუნდება. დაპირებები 2018. მე ვიღებ პასუხისმგებლობას, რომ 1 წელიწადში გავასწორო მართვის ყველა ხარვეზე და მთელი ჩემი რესურსი გამოვიყენო, რომ ქვეყნის განვითარება შეუცვლელი გახდეს. პასუხები 2019. მე არც ერთი პრინციპული არ მახსოვს ჩვენი 7 წლიანი ისტორიის განმავლობაში, სადაც საქართველოს ცნობა მოვიდა პოლიტიკაში, რომ რამე სერიოზული დაპირება ჩვენ არ შეგვესრულებია. ოცნების კოშკებიდან ოცნების კედლებამდე. დღეს საღამოს 8-ზე პირველებში.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ახალი კანონის თანახმად თითქმის ყველა ქართული კომპანია, როგორც მცირე და საშუალო, ისე განსაკუთრებით მცირე ზომის ვალდებული არის, რომ კომპანიის ფინანსური ანგარიშგება გაასაჯაროს და საგანგებოდ შექმნილ ვებ გვერდზე ის ატვირთოს. 1 ოქტომბრიდან ეს ვალდებულება მესამე კატეგორიის საწარმოებსაც გაუჩნდათ. მეხუთე კატეგორიის შემთხვევაში გადავადება მოხდა. ამ ვალდებულების გათვალისწინებით ევროკავშირისა და ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის მხარდაჭერით კი საქართველოს მასშტაბით 8 რეგიონში ტრენინგების ციკლი ჩატარდა. ბოლო ლოკაცია თელავია, სადაც ტრენინგები ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტის და მცირე და საშუალო ზომის საწარმოებისათვის ამ ეტაპზე მიმდინარეობს. ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი, როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. 2018 წლის 1 ოქტომბრამდე პირველი და მეორე კატეგორიის საწარმოები კანონით ვალდებულები იყვნენ უფრო მეტი გამჭირვალობისთვის თავიანთი ფინანსური ანგარიშგებები გაესაჯაროებინათ. ეს ვალდებულება 2019 წლის 1 ოქტომბრამდე უკვე ჰქონდათ მესამე კატეგორიის საწარმოებსაც. მათვისი აქტივების ჯამური მოცულობა 10 მილიონ ლარს, ხოლო შემოსავალი 20 მილიონ ლარს არ აღემატება. ასევე საწარმოში საანგარიშგებო პერიოდში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 50-ს არ ცდება. სწორედ ამ ვალდებულების გათვალისწინებით ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის DCFTA-ის და ადაპტაციის პროგრამის ფარგლებში ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით საქართველოს რეგიონებში ტრენინგ კურსები მიმდინარეობს. ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი ატარებს ტრენინგებს მცირე და საშუალო საწარმოების ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებში საქართველოს მასშტაბით. აღნიშნული ტრენინგები ხორციელდება ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ევროკავშირი ბიზნესისათვის ინიციატივის ფარგლებში და ასევე სარასთან მჭიდრო თანამშრომლობით. ჩვენი მონაცემებით საწარმოები არ იყვნენ მზად, ანუ საწარმოს ბუღალტრები არ იყვნენ მზად ამ ანგარიშგების სრულყოფილად და კარგად წარსადგენად, შესაბამისად გაჩნდა საჭიროება მსგავსი ტიპის ტრენინგებისა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი მხარს უჭერს კანონში შეტანილ ცვლილებას, რომელიც როგორც ისინი ამბობენ, მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ქართული კომპანიების გამჭირვალობისა და ფინანსური მართვის გაუმჯობესებაში. ტრენინგების ციკლის ბოლო ლოკაცია თელავია, სადაც მესამე კატეგორიის საწარმოებს ტრენინგები აქტიურ რეჟიმში უტარდებათ. ტრენერი ნაირა ხარხელია, როგორც ის ამბობს, საწარმოების ბუღალტრების მხრიდან დაინტერესება მაღალია. ტრენინგი არის ძალიან დატვირთული ვორქშოპებით, თვითონ თეორიულ ჩანაწერს ახლავს მისი შესაბამისი პრაქტიკული მაგალითები და ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ მათ ექნებათ ძალიან გადატვირთული რეჟიმი, უამრავ სიახლეს გაიგებენ, უამრავ ცოდნას შეიძენენ და იქნება ძალიან კარგი მათთვის შემდეგში პრაქტიკაში გამოსაყენებლად. დღეს პირველი დღეა და ძირითადად თეორიულ მასალებს გავდოთ, რომელიც ნაკლებად საინტერესო არის. მიუხედავად ამისა, ძალიან ყურადღებით ისმენენ და არის 100%-იანი ჩართულობა. დახმარება მცირე და საშუალო საწარმოების განვითარებისთვის ინიციატივა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში უკვე განხორციელდა. ისეთებში როგორებიცაა თბილისი, ბათუმი, ახალციხე, ქუთაისი, ზუგდიდი, რუსთავი და გორი. ამჯერად კი ტრენინგები თელავში მიმდინარეობს. ტრენინგებში მონაწილეობა საწარმოებს სრულიად უფასოდ შეეძლოთ. ინიციატივით კი 200-მა ფინანსურმა მენეჯერმა ისარგებლა. შესაბამისად მათი გადამზადება განხორციელდა. რაც ძალაში შევიდა კანონი ფინანსური აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ, მას შემდეგ დადგა საჭიროება აღნიშნული სტანდარტების უფრო ახლო გაცნობისათვის. და შესაბამისად, რადგან თელავში მოგვიცა საშუალება აღნიშნულ დავესწროთ ტრენინგს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რამდენადაც ეს უფრო სიახლეა მცირე და საშუალო საწარმოებისათვის. ინფორმაცია მეტნაკლებად აქვს, მაგრამ სრულყოფილი ალბათ მათთვის ეს ინფორმაცია მაინც არ არის და მსგავსი ტრენინგები დაეხმარება ამ საწარმოებს, რომ უფრო ჩასწნენ ამ კანონმდებლობას და უფრო მომზადებული იყვნენ შესაბამისი ინფორმაციის წარდგენისას. როგორც პროგრამის ორგანიზატორები ამბობენ, იმ ქვეყნებზე, სადაც უკვე იყენებენ ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებს, არაერთი მნიშვნელოვანი ეფექტი ჰქონდა. ამ ცვლილებებმა კომპანიებს საშუალება მისცა პროცესები ბევრად უფრო გამჭირვალედ და ეფექტურად წარემართათ. ასევე გააჩინა შესაძლებლობა უცხოური კაპიტალისა და ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ამასთან კომპანიების ანგარიშგებები გახდა რელევანტური და მარტივია მათი შედარება სხვა როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო კომპანიებთან.
მადლობა ანუკას ჩვეულა დამომწურავი სიუჟეტისათვის. ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტებზე გადასვლა უკვე აქტიურად არის დაწყებული და ყველა მონაწილე მხარე ცდილობს, რომ ამაში საკუთარი წვლილი შეიტანოს პროცესი, რომ გამართული იყოს. ბიზნეს მედიისათვის ეს ანგარიშგებები ძალიან საინტერესო მასალების წყაროა, თუმცა ფაქტია, კერძო სექტორისათვის მისი შესრულება ერთგვარ გამოწვევად ამ დრომდე რჩება. როგორ უნდა გადალახოთ ეს გამოწვევა და რას მოუყარა თავი ევროკავშირმა ბიზნესის დასახმარებლად? ამაზე მარიამ ქოიავა, ტრენერი და ეკატერინე პაპიაშვილი ექსპერტი გვესაუბრებიან, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ გადამზადების პროცესში. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად 8 დღეს განსხვავებულ ამპლუაში. მარიამ და მიხარია, რომ ყველა მიმართულებით გვაქვს შესაძლებლობა შენთან გასაუბრების. მოდი დავიწყოთ თავარი იდეით, რის გამოც ეს პროექტი დაიწყო და რის გამოც ევროკავშირმა გამოყო ფინანსები, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ადამიანებს ჰქონდათ შესაძლებლობა მათი ბიზნესი ერთგვარად კანონთან თავსებადი, თქვათ, პროცედურების შესრულებაში იყოს უკვე გათვითცნობიერებული და მეორეს მხრივ მათთვის ეს არის შესაძლებლობა, რომ მათი ბიზნესები იყოს გამჭვირვალე, ინვესტიციებისთვის უფრო მეტად მომზადებული და პოტენციური ინვესტორებისთვის მზა, თქვათ, დოკუმენტებით დახვდნენ. რა იყო მთავარი სამიზნე? მოგეხსენებთ, ძალიან საინტერესო კითხვა არის. პირველ რიგში აი ამ ზოგადად ტრეინინგების და აქტივობების ინიციატორი არის და იყო კიდევაც ზედამხედველი ამ სფეროს და ზედამხედველის მიზანი იყო მაქსიმალურად გაემარტივებინა კომპანიებისთვის აი ამ საკანონმდებლო მოთხოვნის შესრულება. ამ პროცესში ძალიან აქტიურად ჩაერთო ევროკავშირი და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი. ძალიან მოიწონეს ეს იდეა, განსაკუთრებით მინდა ხაზი გავუსვა რეგიონებში ტრეინინგების ჩატარებას, იმიტომ რომ თბილისში ძალიან ბევრი საინფორმაციო შეხვედრა და ტრეინინგი იმართებოდა და სულ გვესმოდა აი რეგიონებიდან ის ასე რომ ვთქვათ, წუხილი დავარქვათ ამას თუ განათქვამი, რომ აი ჩვენამდე არ მოდის, რომ ჩვენთან ჯერ კიდევ არ ვიცით რა ტიპის მოთხოვნები არის და არ ვართ ამისთვის მზად. ამიტომ ძალიან დროული იყო და მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირის ჩართვა და ამ პროექტის განხორციელება მცირე და საშუალო ზომის ფინანსური ანგარიშგების საერთაშორისო სტანდარტების კუთხით. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მაგალითად მე ვიყავი ტრენერი ბათუმში, ორი ჯგუფი მყავდა, დაახლოებით 42 დამსწრე იყო ორივე ჯგუფში ერთად. ჩემ შემთხვევაში დამსწრეებმა ძალიან კარგად იცოდნენ რა ტიპის საკანონმდებლო მოთხოვნა უნდა შეესრულებინათ, მაგრამ გარკვეული კითხვები და ბუნდოვნება იყო უკვე უშუალოდ სტანდარტთან მიმართებაში და ეს პრინციპში ბუნებრივია, იმიტომ რომ სტანდარტი ახალი არის ქართული რეალობისთვის და ამას გარკვეული დრო და ასე ვთქვათ, გამოცდილება და ცოდნა სჭირდება. როგორც ამ დარგში ჩახედულებული სპეციალისტები ამბობენ, ამ ანგარიშგებებში ძალიან ბევრი უზუსტობები არის, მიუხედავად იმისა, რომ ვადების დაცვა, თქვათ, რაღაც იმ ვალდებულების ფარგლებში რაც იყო, მოხდა და ესეც ერთგვარი, თქვათ, სწორედ ის მთავარი მიზნისათვის სამუშაოს შესრულების, თქვათ, საჭიროება შეიძლება იყოს, რაც სწორედ ამ სტანდარტებს უკავშირდება. მეორეს მხრივ, ეკა, თქვენ რომელ რეგიონებში იყავით, რამდენად იყო თქვენს შემთხვევაშიც ამ სატრენინგო ჯგუფებში ასეთი მზაობა, რომ მათ იცოდნენ რა ევალებათ, მაგრამ ჭირდებოდათ დეტალების დაზუსტება, იმიტომ რომ ერთ კვირაში რამდენად შესაძლებელი არის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენელი გაერკვეს ამ ყველაფერში. ტრენინგები ჩავატარე ქუთაისში, ზუგდიდსა და ახალციხეში. დაახლოებით 75-მდე დამსწრე იყო ზოგადად ტრენინგებზე, სამივე ქალაქში. დაინტერესება იყო ძალიან მაღალი და გამოხმაურებაც საკმაოდ ისეთი იყო. ძალიან ბევრი მსურველი გამოჩნდა, რომელსაც უნდოდა ტრენინგზე რეგისტრაცია. ჩემ შემთხვევაში ვიტყოდი, რომ საკმაოდ ბევრმა დამსწრემ არ იცოდა ზუსტად საკანონმდებლო მოთხოვნებიც, მათ შორის კატეგორიის განსაზღვრასთან დაკავშირებითაც ჰქონდა კითხვები. ტრენინგის დაწყებიდან რამოდენიმე დღეში ბევრმა დამსწრემ აღმოაჩინა, რომ დაუშვათ სტანდარტის გამოყენების შემთხვევაში მესამე კატეგორიაში არა და მეოთხე კატეგორიაში ხვდებოდა რეალურად მასჯერ არა აქვს სავალდებულო, თქვათ, იმ მომენტში ჯერ კიდევ სავალდებულო იყო, მაგრამ შემდგომ უკვე, როდესაც გადაიწია დაუშვათ მეოთხე კატეგორიების ფინანსური ანგარიშგებების წარდგენის ვალდებულება მოვრი წლით, მოიხსნათ ფაქტობრივად წელს ამ ფინანსური ანგარიშგებების წარდგენის ვალდებულება. რაც შეეხება ვადას, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ 6 დღიანი ტრენინგი იყო და საკმაოდ დატვირთული არის, დილიდან საღამომდე მიმდინარეობს ლექციები და ამის შემდეგ ადამიანს მოეთხოვება და მოსალოდნელია, რომ ის სახლშიც იმეცადინებს და ნუ საკმაოდ დიდი მასალა არის ასათვისებლად და აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ საკმაოდ რთული არის ამ მასალის სრულად დაძლევა. რამდენად იყო მათგან შესაბამისი, თქვათ, უკავშირი, სწორედ რამდენად ბეჯითები იყვნენ მეცადინეობაში და მათ შედეგიანი აღმოჩნდა ეს 6 დღიანი ტრენინგები? ძალიან ჩართულები იყვნენ თვითონ ტრენინგის მსვლელობ
განმავლობაში ძალიან ბევრი კითხვა დაისვა, საინტერესო იყო ადამიანებისთვის, ბევრი დებატი და კამათიც გამოიწვია მათ შორის ჯგუფში. თუმცა იმის გამო, რომ ფაქტობრივად 6 საათზე ვამთავრებდით ტრენინგებს, საღამოს ცოტა რთული იყო იმ ადამიანებისთვის აღშემისვლა, თანაც ყველაფრის ერთად გაკეთება. ვინ გაკეთება. არიან ამ ტრენინგების მონაწილეები? ამ ბიზნეს, ანუ რეგიონებში ცოტა განსხვავებული სტრუქტურებით ხდება ხოლმე ბიზნესების კეთება, ბევრი ბიზნესის გამო თვითონ ამ ბიზნესის თქვათ შემქმნელები მათ ყავთ კიდე დამატებით სტაფი აყვანილი, ის ცოტა იშვიათი შემთხვევა ხომ როცა განსაკუთრებით წვრილ ბიზნესზე ვსაუბრობთ. აი ვინ რა კატეგორიის თქვათ მსმენელები ყავდათ თქვენ ამ ტრენინგებზე? მოგახსენებთ პრინციპში ჩემი კომპანიებიდან დამსწრები უმეტესწილად იყვნენ მესამე კატეგორიის, ანუ სადაც ბრუნვა 2 მილიონ ლარზე მეტია. შესაბამისად, ცალკე აი მსგავს კომპანიებში როგორც წესი, ცალკე ბუღალტრები ან ფინანსური მენეჯერები უკვე ყავთ. შესაბამისად, ჩემი მსმენელებიც იყვნენ უმეტესწილად მთავარი ბუღალტრები და ფინანსური მენეჯერები, არ იყვნენ დამფუძნებლები ამ შემთხვევაში, ზომითი კატეგორიიდან გამომდინარე და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ტრენინგებში იყო ესეთი გადაბმული 5დღიანი და 6დღიანი ტრენინგები არ ჩავატარეთ. იყო 2 დღე, შემდგომ შესვენება, 2 კვირიანი, შემდგომ კიდევ 2 დღე. და აი ამ პრინციპით ჰქონდათ დამსწრეებს უფრო მეტი დრო, რომ მომზადებულიყვნენ, ჰქონდათ უფრო მეტი დრო, რომ გაეკეთებინათ დავალებები და რა ვიცი, ესეთი სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან მაღალი იყო ჩართულობა, ძალიან კარგად და ბეჯითად მიმდინარეობდა ეს პროცესი და კიდევ ერთი ან ჩვენს ჯგუფში ძალიან მაღალი იყო ტექნიკური ესე ვთქვათ პროცესის ექსელების და ტექნიკური ესე ვთქვათ თუ უნარების გამოყენება, იმიტომ რომ ძალიან მარტივია თეორიულად ადამიანს აჩვენო რაღაც, მაგრამ ძალიან რთულია შემდგომ მან დამოუკიდებლად ეს გააკეთოს. ამიტომ ჩვენი პრინციპი იყო მოდი ხარისხიანად გავიაროთ და იყოს ძირითადი პრინციპების სტანდარტის და არა ვთქვათ ყველაფერი, მაგრამ შემდგომ ჩვენგან გასულმა დამსწრემ შეძლოს დამოუკიდებლად ამ ფინანსური ანგარიშგების მინიმალურ დონეზე მაინც მომზადება და მგონია რომ ამ მიზანს წარმატებით მივახციეთ. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მით უმეტეს, როდესაც პარტნიორები უშუალოდ ცოდნის გადაცემაში იღებენ მონაწილეობას და არა ვთქვათ რაღაც ფინანსურ დახმარებას იმისათვის, რომ მათ დაიქირავან პროფესიონალი აუდიტორები, რომლებიც შესაბამისად დაეხმარებიან ამ ფინანსური ანგარიშგებების მომზადებაში. ზოგადად ამ ვალდებულებასთან დაკავშირებითაც მინდა რომ თქვენი შეფასებები მოვისმინო. მით უმეტეს იმ ადამიანებთან შეხვედრის შემდეგ, ვინც უშუალოდ არიან სახელმწიფოს და შესაბამისი კანონის მიხედვით ვალდებულები, რომ მსგავსი ფინანსური ანგარიშგებები გააკეთონ. რა პლუსებს აძლევს ამ კომპანიებს, რა პლუსებს აძლევს ძალიან ქვეყანას, როდესაც გვაქვს შესაძლებლობა ასეთი ზომის და პრინციპში ძალიან მალე არც ეს შორს არ არის და ეს ყველა უნდა იცოდეს, რომ 2 წლით გადავადება დიდად არ შეცვლის რეალობას. ყველას ვალდებულება იქნება, რომ გამჭვირვალე ღია ფინანსური ანგარიშგებები ქონდეს. ორივეს პოზიცია მინდა რომ მოვისმინო იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც თქვენ უშუალოდ ამ ადამიანებთან შეხვედრის შემდეგ ნახეთ. პირველ რიგში დავეთანხმები, რომ ძირითადი პრინციპები ნამდვილად გამოიტანეს ამ ადამიანებმა ტრენინგებიდან და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება 100%-იანი შესაბამისობა არ იყოს ამ ეტაპზე კანონმდებლობასთან და სტანდარტთან, თუმცა ეს პირველი ნაბიჯი იყო ჩვენს გზაზე იმისათვის, რომ უფრო ხარისხიანი ფინანსური ინფორმაცია გქონდეს ბაზარზე. ჩემი აზრით კანონმდებლობა ძალიან კარგი არის და მივესალმებით, თუნდაც კაპიტალის ბაზრების განვითარების კუთხით გაიზარდა ქვეყანაში გამჭვირვალობა და ფინანსური ინფორმაციის ხელმისაწვდომობა უკვე დაინტერესებული პოტენციური ინვესტორებისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ძალიან დაეხმარებათ მათ მომავალში დაუშვათ რაღაცა ინვესტიციების გაკეთების კუთხით. ჩვენ მოგვისმენია წუხელებიც, რომ ჩემი ფინანსური, თქვათ, ჩემი კომპანიის ფინანსური ინფორმაცია სხვამაც უნდა ნახოს, მაგრამ ისინი ახერხებენ, რომ ერთმანეთის ნახონ, თუ ასეთი ინტერესი არის. აი, პლუსები და მინუსები, რამდენად სწორად არის აღქმული, რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის, თუნდაც იმისათვის, რომ კომპანიის განვითარებისათვის თვითონაც ხედავდნენ სტრუქტურულად ამ ყველაფერს უკვე აუდირებულს და უკვე სრულად გაწერილს. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კითხვაა და აქ შევეცდები მოკლედ გაქცევთ ჩემი პასუხი. ანუ პირველ რიგში ჩემი აზრით კრიტიკული მნიშვნელობის არის ეს რეფორმა, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ დობა ქვეყნის გაიზარდოს, ფინანსური ანგარიშგება უფრო გამჭვირვალე გახდეს, მეტი ინვესტიცია მოვიზიდოთ, მეტი პროდუქცია გავიტანოთ ექსპორტზე საქართველოდან და ეს მყარი პარტნიორული ურთიერთობები ჩამოვაყალიბოთ განვითარებულ და მაღალმხარჯველ ქვეყნებთან, მნიშვნელოვანია რომ პირველ რიგში ჩვენ თვითონ ვიცოდეთ რა შედეგები გვაქვს
რაც ხშირ შემთხვევაში საკმაოდ რთული იყო. სად პლუსი ჯდება და სად მინუსი. ზუსტად კი, მარტივ მაგალითს გეტყვით, რომ აი ძალიან ხშირად ქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც ჩვეულებრივად კომპანიას გონია რომ არის მომგებიანი და ამ დროს, როდესაც ფას სტანდარტების მიხედვით მოხდება ყველაფრის გადასვლა, კომპანია უკვე ზარალიანი აღმოჩნდება. შესაბამისად თვითონ იმიტომ რომ კომპანიებმა მიხვდნენ სად არიან დღეს, ეს არის ერთ-ერთი კრიტიკული და მნიშვნელოვანი რეფორმა. ამის გარდა ეს კანონმდებლობა და ამ კანონმდებლობის სწორად ისე ვთქვათ, შესაბამისობაში ყოფნა ეხმარება კომპანიებს გარე დაინტერესებულ პირებთან კომუნიკაციაში, თუნდაც ბანკებთან, ხო? იმიტომ რომ რაც უფრო მოწესრიგებულია კომპანია, მით უფრო ბანკს უადვილდება მასთან კომუნიკაცია და იმედი გვაქვს, რომ ეს საბოლოო ჯამში შემცირებულ, ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთით შეიძლება რომ აისახოს. და ეს ნიშნავს, რომ შესაძლოა გჭირდება, ვთქვათ, დამატებითი რესურსი, არ გიწევს, რომ ამისთვის ემზადო დიდი ხანი და სწრაფ რეაგირებას ახლა, იმიტომ რომ შენ მზად გაქვს დოკუმენტები და შეგიძლია რომ შენ თვითონაც უკვე ამ გადამზადებების პარალელურად, ვისაც აქვს ამ შესაძლებლობა, ვისაც ქონდა ამის შესაძლებლობა, თავადაც ჩახედოს და იცოდეს, რაზე შეიძლება ქონდეს პრეტენზია და რაზე შეიძლება გააკეთოს განაცხადი. რამდენად არის აღქმული რეგიონებში, არა მხოლოდ უშუალოდ მონაწილეების მხრიდან, მათ ექნებოდათ ასევე საშუალება, რომ გაეზიარებინათ ზოგადად იმ რაიონში, იმ ქალაქში თავიანთი კოლეგების მხრიდან ინფორმაციები, ეს ყველა პლუსი და ეს ყველა შესაძლებლობა. შემიძლია ვთქვა, რომ აღქმული, ესე ვთქვათ, ზედაპირულ დონეზე არის, ანუ სიღრმისეულად ყველა ამ პლუს ჯერ სამწუხაროდ კიდევ ვერ აანალიზებს ყველა ჩართული პიროვნება ინდუსტრიის კუთხით თავისთავად ამ სფეროში, თუმცა მთავარ გამოწვევად, რასაც ასახელებენ, არის ის დრო, რაც სჭირდება ხარისხიანი ფინანსური ანგარიშგების მომზადებას და ასევე ვთქვათ დამფუძნებლებისა და უმაღლესი მენეჯმენტის წარმომადგენლების მზაობას, რომ აი ამ პროცესში დაიხარჯოს დრო. შესაბამისად, ჩემი აზრით, მას შემდეგ, რაც კომპანიის მფლობელები და მენეჯერები გააცნობიერებენ იმ ფაქტს, თუ რამდენად კრიტიკულია პირველ რიგში მათთვის სწორი ფინანსური შედეგის ქონა, შემდგომ უკვე გაცილებით უფრო გამარტივდება ხარისხიანი ფინანსური ანგარიშგების მიღება. და კარგი უცეს შესაძლებლობა აქვთ მათ, რომ თქვენგან და თქვენი პროფესიონალებისგან მიიღონ მსგავსი ინფორმაცია და შესაბამისად გაიუმჯობესონ ის უნარები, რომელიც მათ ჭირდებათ იმისთვის, რომ მომავალში ყველა ის კომპანია, რომელიც საქართველოს ნებისმიერ რაიონში იქნება თუ ქალაქში წარმოდგენილი, იყვნენ მზად იმისათვის, რომ როგორც აღნიშნეთ, ნებისმიერ საერთაშორისო თუ სხვა ადგილობრივ კომპანიასთან თანამშრომლობა დაამყარონ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და მადლობა ევროკავშირის ასეთი შესაძლებლობისათვის. მარიამ ქოიავას და ეკატერინე ბაბიაშვილს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და საბანკო სექტორის როლი ბიზნეს მედია ლანჩის მორიგ ეპიზოდში აწარმოეს საქართველოს ხელმძღვანელის მიხეილ ხიდურელის სახელმწიფოსა და კომერციული ბანკების პასუხისმგებლობაზე საუბრის ერთ-ერთი მიმართულება იყო. გეფერინის დამფუძნებელი ილია გეფერიძე კი ფიქრობს, რომ საბანკო სექტორმა მეტი რისკი უნდა აიღოს. როგორი არის პოზიციები BMG ლანჩიდან მოისმენთ. პოტენციალის შეფასება უნდა მოხდეს ბანკების მხრიდან მეტი, ჩემი აზრით, ვიდრე ტიპიურად ეხა 100% უზრუნველყოფას თუ გიდებს და შენ იზღვევ ამით რისკს, მაშინ საერთოდ project financing-ს აღარ უყურებ და პროექტის პოტენციალს აღარ უყურებ, რომელიც ეხა ყოველი ილიას ნათქვამი, ხო, რომ ეს პოტენციალი, ეს ხო გამოთვლადი არის. ეხა შენ ამდენ გამოფენაზე მიდიხარ, ფაქტობრივად შენ იქ მემორანდუმებიც გაქვს და კონტრაქტებიც გაქვს და ვფიქრობ, რომ ცოტა მეტი აქცენტი რო გაკეთე. ზუსტად ეს იყო მიზანი ამ პროგრამის ჩაშვების, რომ როდესაც პოტენციალი აქვს კომპანიას, მაგრამ არ აქვს 100% უზრუნველყოფა, სახელმწიფო საკრედიტო საგარანტიო მექანიზმით შენ გაძლევს ამ აქ ერთი მხარე სახელმწიფოა, კომპანიები, რომლებიც ინტერესდებიან და მეორე მხარე არის ბანკები. ხო, აი ბანკების შემთხვევაში ხარ რა ეტაპია? ბანკების, ანუ ეს ხელშეკრულება გაფორმებულია ყველა ბანკთან, ჩვენი მხრიდან. თითქმის ყველა დიდი ბანკი არის ჩართულია, ეს სოფტის ადაპტირება ხდება ბანკის მხრიდან ამ პროგრამისადმი. შესაბამისად, როგორც ვთქვათ, სუბსიდირებაზე მოხდა ხო საკმაოდ დიდი ხანი დასჭირდა ბანკს, რომ ახალი პროდუქტია ბანკისთვის, ახალი ხილია და შესაბამისად, მაგრამ პროგრამის დანერგვამდეც ბანკს, ესე ვთქვათ, მენუალი, ანუ ეს ქართულად როგორ ხელით შეუულია, ჩვეულებრივად 1 და 2 და 3 პროექტი გაატაროს, ანუ სოფტი კარგი არის იმ შემთხვევაში, როდესაც დიდი ნაკადი მოდის, მაგრამ ამ შემთხვევაში ნებისმიერ სულ შეუძლია ბანკში მივიდეს და ამ პროგრამით ისარგებლოს.
ან თავი დამბოთში დავამატებ, თავი არის ბანკის დამოკიდებულება, აქ სახელმწიფომ გააკეთა ყველაფერი, ჩაუშვა პროგრამა, მაგრამ თვითონ ბანკს აქვს ცოტა ზერლი დამოკიდებულება სახელმწიფო პროგრამების მიმართ და ამაზე ვსაუბრობდი ზუსტად, რომ მათმა უნდა შეცვალონ დამოკიდებულება, როდესაც ხედავ, რომ გვაქვს უზარმაზარი ზრდები წლიდან წლამდე, რაღაცა კუთხით უნდა გარისკოს ბანკმაც. აი, ამაზე საუბაროს საფინანსო მინისტრია. როდესაც თან სახელმწიფო ფულს გიდებს, ეს ფული არის ლიკვიდური. 70% უზრუნველყოფილი გაქვს, ან უზრუნველყოფა გააქვს. ხო, ეგ ბანკების ან პოლიტიკის და ამიტომ ეს რაღაც სუბუქი კრიტიკა როცა არის ხოლმე ბანკებისადმი ეს რაღაც ციდან ჩამოვარდნილი არ არის რაღაც სტანდარტი რაც შეიქმნა ამ ქვეყანაში რომ თუ ბოლომდე გადასმესმის ახლა ბანკის მხრიდანაც მაგრამ არის შემთხვევები როდესაც მე მგონი უნდა გაყვე კომპანიის ხო მაგრამ აი ბოლო პერიოდში რაღაც სტარტაპების დაფინანსების და რაღაც კუთხით არის გარკვეული ზრუნვა ეხლა იმაში რომ რაღაცა რისკზე არ მიდიან მაგრამ შეიძლება თქვენც რომ გქონდეთ ბანკი თქვენც რისკი არც უნდა წახვიდე მაგრამ ეს არის ჩადებული ინვესტიცია ჩემი აზრით ან როდესაც ბანკი დებს ახალ კომპანიაში ის ანგარიშხსნის თქვენთან თავის სახელმწიფო სისტემა გადმოაქვს თქვენთან ანუ ბანკის ზოგადად პრობლემური პორტფელი დაახლოებით მაქსიმუმ 3%-ია რა. ხო, იმიტომ რომ ეს მუშაობ. ხო, ანათრე მუშაობ შეიძლება მეტი იყოს პრობლემა. არა, აქ რამდენ კომპანიაზეა საუბარი სულ? რამდენი კომპანია უნდა იყოს? აი მაქსიმუმ 100, 70 ყავს ერთ-ერთ ბანკს, ვიცი, პორტფელში სულ ესეთი სტარტაპები კაცები. და თალკე პროდუქტები ხო აქვს სტარტაპ სესხების. კი, არის. სტარტაპ სესხების, ანუ ერთ-ერთ ბანკის პროდუქტები 70-მდე მოხმარებელი ყავს, ესეა ძალიან მცირე. ან პორტფელი არ არის ისეთი, რომელიც შეიძლება რომ ბანკს პრობლემა. ხო, ასევე ბირჟერადი დაფინანსება საკმარისი არ არის. რაღაცა დონემდე უნდა გაყვე, რაღაც მრავალპუნქტიანი დაფინანსება უნდა იყოს. ანუ ეს ერთხელ რომ დააფინანსო, ეს ბრენდისთვის არაფერი არ არის. რამდენიმე წუთში საქმიანდილის მაყურებლებს მორიგის საქმიანობის ისტორიას მარინა მაჯგალაძე ამბიენსის ახალ გამოწვევებს და უკვე კარგად ნაცნობი პორტფელის მთავარ შემოქმედს გაგვაცნობს. საახალწლო განწყობამ ნახაც BMG-ს შემოგვეპარა 12 წლის ამბიენსის შემქმნელი მაია ჯიმშილაიშვილის საქმიანი პროფაილი ესპანურ, ფრანგულ, ბელგიურ, გერმანულ, ჰოლანდიურ და იტალიურ ცნობილ ბრენდებთან თანამშრომლობაზე და ფიროსმანზე, რომელიც შესაძლოა თქვენს ინტერიერში აღმოჩნდეს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ბეთლაიბზე ყველაზე მასშტაბური გათამაშება 5 ხუთში დაიწყო. დააგროვე და გადაანაწილე ბილეთები $5 შენი სურვილის მიხედვით და ყოველ კვირას მოიგე 5 ავტომობილიდან ერთ-ერთი.
შავი პარასკევის ყველაზე დიდი ფასდაკლება 25 ნოემბრიდან 2 დეკემბრის ჩათვლით. Nokia 32 299 ლარი, Nokia 22 229 ლარი. შეიძინეთ მხოლოდ გოლეთიანის ჰოლოგრამით. შავი პარასკევის სილკნეტში შეიძინე Huawei-ის და Samsung-ის smartphone-ები 50%-იანი ფასდაკლებით და მიიღე საჩუქრად ინტერნეტ პაკეტები ნახევარ ფასად 12 თვით. დამატებით შეიძინე აქსესუარები 50 და 70%-იანი ფასდაკლებით. ფასი 5 ლარიდან. აქცია გრძელდება 3 დეკემბრამდე. არ გამოტოვოთ დაუჯერებელი ფასდაკლება სილკნეტისგან. სრულყოფილებაა საყვარელ ადამიანებთან გატარებული თითოეული წამი. მათთან ერთად მშვიდი და ჰარმონიული გარემოს შექმნა. და რამხელა სიხარულია, როდესაც ადამიანებს ეზრუნავ. უზიარებ ემოციას. აგრძნობინებ თავს დაცულად და განაწყობ სიცოცხლისთვის. საფთიაქო ქსელი იმპექსი. გასტროტეკი ხორეკა სახჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66 თანაბარის სითბო ოთახებში ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით ქებული კლიმატი ჩვენ ვქმნით ამინს დავიკავშირდით 202 22 22 იმუშავე ონლაინ შეიძინე ონლაინ იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად 10 გიგაბაიტი მხოლოდ 15 ლარად ბილაინი ასწორებს მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება ენდე ლიდერებს გაიროს ქუჩა 42 მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც დეტალები რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს იმ ღირებულებებს რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება ვაწარმოებთ საქართველოში ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. მრავალწლიანი გამოცდილება გვაძლევს საშუალებას შემოგთავაზოთ ყველაზე დიდი და კეთილმოწყობილი ავტონაწილების ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც ერთ სივრცეში აერთიანებს ავტონაწილების მრავალ მიმართულებას. ძარის ავტონაწილები, საქარემინები, სავალი ნაწილები, ნებისმიერი ტიპის საავტომობილო ზეთები, ანტიფრიზები და სხვა საცხებ საპოხი მასალები. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი, ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათი, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათ 15, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ SP40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქ SL40, ბედეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კამპანია ძალა ევროპაშია აერთიანებს იმ ადამიანებს, ვისთვისაც ევროინტეგრაცია უპირობო არჩევანია. კამპანიის მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენს მოქალაქეებს შევახსენოთ, რომ ძალა არის ევროპაში, რომ ევროპაში და ნატოში საქართველოს გაწევრიანება ერთადერთი სწორი გადაწყვეტილებაა და რომ რუსეთი მტერია. არჩევანი მხოლოდ ერთია. მე ვირჩევ ევროპას. რუსეთი ოკუპანტია. ძალა ევროპაშია. اشون نغزی جسکدی ایم خشد با دشاخ مکر مجرد و مکچمودن میلیون سه اخمگوی چوداموندا اتخون نایمه ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. გააგზავნე ამანათი იტალიასა და საბერძნეთში საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. იტალია 1 კილოგრამი მხოლოდ 2 ევროდან. საბერძნეთი კი 1 კილოგრამი მხოლოდ 1.5 ევრო.
ყოველთვის შეგიძლია გაუზიარო სითბო და გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს ფოსტა ემიგრანტებისთვის. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გასულ წელთან შედარებით წელს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე $1.1 მილიარდი მინისტრმა ივანე მაჭავარიანმა საქართველოს პარლამენტში ფინანსთა მინისტრის საათის ფორმატში პლენარულ სესიაზე სიტყვით გამოსვლისას თქვა. სემეკმა ხრამფესი 1-ის და ხრამფესი 2-ის ელექტროენერგიის წარმოების ტარიფები დააკორექტირა. ტარიფების კორექტირება შეეხო 2019 წლის 1 დეკემბრიდან 2021 წლის 31 დეკემბრის პერიოდს. საქართველოსა და ისლანდიას შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმების ხელმოწერა იგეგმება. პრემიერის განკარგულებით დოკუმენტის ტექსტის მიღების მიზნით ქვეყანაში მოლაპარაკებებს გამართავენ. თბილისის მერია ნარჩენების მართვის სტრატეგიის შემუშავებას იწყებს. ამ სტრატეგიის შემუშავებისათვის კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა გრანტი დაახლოებით 500,000 ევროს ოდენობით გამოყო. EBRD-ის მიერ გამოცხადებული ტენდერით შერჩეულია ის კონსორციუმიც, რომელიც ამ დოკუმენტს შექმნის. 2020 წელს დედაქალაქში რამდენიმე გამზირის რეაბილიტაცია დაიწყება. დაწყებული პროექტების ნაწილი კი მომავალი წლის გაზაფხულზე დასრულდება. ფოთში საზღვაო სასწავლებლის მშენებლობა იწყება. შესაბამისი თანხა მთავრობის განკარგულებით უკვე გამოყოფილია. შავი პარასკევისათვის Ryanair 1 მილიონ ბილეთზე 25%-იან ფასდაკლებას აცხადებს. შავ პარასკევზე ცოტა მოგვიანებით კიდევ უფრო ვრცლად, იქამდე გადავხედოთ რა ხდება ქვეყანაში. სახელმწიფო ადგილობრივ და საერთაშორისო ბიზნესისათვის 100 საპრივატიზებო საინვესტიციო შეთავაზების წარდგენას დღეს გეგმავს. პრეზენტაცია ნათია თურნავა გუშინ დაანონსდა. მინისტრის განცხადებით ბიზნესისათვის არჩევანის გაკეთების გამარტივების მიზნით სააგენტოს ვებგვერდზე თითოეული საპრივატიზებო ქარხნის შესახებ განთავსდება ერთგვარი დოსიე. ასევე რეკომენდაცია თუ რა ტიპის ბიზნეს აქტივობის განხორციელება იქნება ამ ადგილზე მიზანშეწონილი. ეს არის უპრეცედენტო 100 საპრივატიზებო ობიექტი გამოტანილი იქნება აუქციონებზე. ამ რაოდენობის პარალელური აუქციონი არასოდეს გამართულა. ჯამში ეს არის 150 მილიონი ლარის სუმცირე საწყისი ღირებულების საპრივატიზებო შეთავაზებები და ბიზნესს მიეცემა შესაძლებლობა ძალიან მარტივად სრული ინფორმაციის შეტყობით, რომელიც განთავსდება ქონების მართვის სააგენტოს საიტზე, გაეცნოს ამ ობიექტებს და მიიღოს მონაწილეობა ამ ესეთ მასშტაბურ პრივატიზებაში. გარდა ამისა, იმისთვის რომ ბიზნესს გაუმარტივდეს არჩევანის გაკეთება ამ ობიექტებს შორის, თითოეულ ობიექტზე გართული იქნება სრული დოსიე. ასევე ჩვენი რეკომენდაციები თუ რა ტიპის ბიზნეს აქტივობა შეიძლება აქ იყოს დაფინანსებული და განვითარებული. გაჩნდება თუ არა საპრივატიზებო ქონებების ნუსხაში უახლოეს მომავალში კიდევ ერთი შენობა, რომლის მშენებლობაც მთავრობამ ბიზნეს ახლის პროექტისათვის დაიწყო, ეს ჯერ უცნობია. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ მთავრობამ შესაძლოა საპრივატიზაციოდ გამოიტანოს ის შენობა, რომლის მშენებლობაც რამდენიმე წლის წინ ბიზნეს ახლის პროექტისათვის დაიგეგმა. ბიზნეს ახლის პროექტის განხორციელება, რომელსაც სხვადასხვა ბიზნეს სექტორებისათვის ყველა სერვისი ერთ სივრცეში უნდა შეეთავაზებინა, 2016 წელს გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის დროს არის დაწყებული. დროის გასვლასთან ერთად, რა თქმა უნდა, გარკვეული გადაწყვეტილებების გადახედვა საქვს ადგილი, ბუნებრივია. ამ შემთხვევაში მთლიანობაში იმ იდეას, რომ ყველა სერვისი, რომელსაც სახელმწიფო თავაზობს ბიზნესს, რომ ეს ამ სერვისების მიწოდება ხდებოდეს ერთიანად, ეს აზრი კვლავ აქტუალურია. თუმცა, როგორც ეკონომიკის მინისტრმა უკვე არაერთხელ განაცხადა, უშუალოდ მოხდა გადაწყვეტილების მიღება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ სერვისების მიწოდება მოხდეს ელექტრონული სახით და ამისთვის არ არის საუცილებელი ცალკე მდგომი შენობის ქონა.
გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომის შემდეგ და მანამდე ფაქტობრივად ყველა მინისტრის კომენტარის მიღების შესაძლებლობა ჰქონდა, გარდა ეკატერინე ტიკარაძისა, ჯანდაცვის მინისტრი ჟურნალისტებთან გუშინაც არ გამოჩენილა. მის უწყებაში სამაგიეროდ გუშინ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან შეხვედრები გაგრძელდა, შედეგებს მოვიკითხავთ აუცილებლად, თუმცა სამწუხაროდ მხოლოდ სამმხრივად, რადგან ამ შეხვედრების შინაარსი ინფორმაციას პრეს-რელიზების დონეზეც კი თავად სამინისტრო არ ავრცელებს. სამაგიეროდ გავიგეთ, რომ ტიკარაძის უწყებაში ევროკავშირის საჯარო სამსახურების დაძმობილების პროექტის სამეთვალყურაო საბჭოს შეხვედრაზე 6 თვის სამოქმედო გეგმა განიხილეს. მიზანია საჯარო სამსახურის ევროკავშირის სტანდარტებთან და პრაქტიკასთან დაახლოვება. სამეთვალყურაო საბჭოს მორიგი შეხვედრა კი მარტში უნდა გაიმართოს. ამასობაში მთავრობის 520 დადგენილება უკვე ძალაშია და ძალაშია ის გათანაბრებული ტარიფებიც, რომლებიც სახელმწიფომ საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში კლინიკებს დაუდგინა. დადგენილება მოქმედებს, მაგრამ მსჯელობა და წუხილი ამ თემაზე ჯერ გრძელდება. სამედიცინო დაწესებულებების მენეჯერები და ექიმები ამოქმედებული ტარიფების დროებით შეჩერებას და ჯანდაცვის სამინისტროსთან მეტკომუნიკაციას ითხოვენ. ამბობენ, რომ კლინიკები უკვე ერთი კვირაა, რაც ზარალზე მუშაობენ. ყველაფერთან ერთად კლინიკებისა და სამედიცინო ასოციაციების წარმომადგენლები მეტპერსონალის ხელფასების კლებასაც პროგნოზირებენ და აღნიშნავენ, რომ ამ ტარიფების პირობებში ეს გარდაუვალია. კლინიკა ჯერჯერობით მუშაობს აგებაზე. როცა პაციენტს ჭირდება, ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ პაციენტს უარი უთხრათ, მაგრამ ეს ვერ გაგრძელდება უსასრულოდ, ხო? ყველა რესურსი არის ამოწურვადი ამ ქვეყანაში, მათ შორის კლინიკის რესურსი და საბოლოოდ ალბათ დაიხურება ჩვენი დარგი. ზოგადად რომ ტარიფიკაცია და ფასები და განფასება შესაძლებელი იყო, ამაზე ჩვენ ყოველთვის ვაცხადებთ მზაობას და იმედია შეიძლება. იყო შესაძლებელი ბატონ კახაბას. იმიტომ რომ ეს ტარიფები, რითაც ჩვენ სარგებლობდით, იყო გამოყვანილი 2013 წლიდან, როდესაც დოლარის კურსი იყო ძალიან დაბალი დღევანდელთან შედარებით. რა თქმა უნდა, ხელფასების შემცირებები იქნება გარდაუვალი, იმიტომ რომ ეს სხვა ვითარება არანაირად არ გვაძლევს ჩვენ რამის გავაკეთოთ ეკონომიის კუთხით. სულ რო გაუქმო ხელფასის ნაწილი, არ ყოფნის ტარიფის ღირებულება მარტო მედიკამენტოზურ ნაწილს. ჯონსონ & ჯონსონი, სტრაიკერი, ოლიმპუსი, კორდისი, მერტ მედიკალი და სხვა საერთაშორისო კომპანიები შესაძლოა მალე ქართული ბაზრიდან გაქრნენ. მიზეზი კი საქართველოს მთავრობის 5 ნოემბრის 520 დადგენილება იქნება, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკებისათვის ტარიფების გათვალისწინებას გულისხმობს. გათანაბრებას გულისხმობს. BMG-სთან ინტერვიუში კომპანია Modern Medical Solutions-ის გენერალური მენეჯერი აღნიშნავს, რომ ქვეყანაში მსგავსი ტრანსნაციონალური კომპანიების შემოყვანისათვის ძალიან დიდი დრო და რესურსი დაიხარჯა, თუმცა კომერციული თვალსაზრისით საქართველოს ბაზრიდან გასვლით ისინი ზარალზე ნამდვილად არ გავლენ. ზარალით კი მხოლოდ ჩვენი ქვეყანა იზარალებს. გუშინ აღარ, თუმცა ერთი დღით ადრე ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე უწყების მიმართ არსებული პრეტენზიების კითხვების თუ ინტერესის დასაკმაყოფილებლად მედიისთვის პრესკონფერენცია გამართა. თამარ გაბუნი ამბობს, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ ტარიფების დადგენამდე კლინიკებთან სრული გამოკითხვა ჩაატარა, ხარჯთაღრით სხვა გამოითხოვა და პროცედურების თვითღირებულების შესახებ ინფორმაცია შეადარა ერთმანეთს, რომელთაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სამინისტრო ამ სამედიცინო დაწესებულებებს აფინანსებს. გაბუნი ამბობს, რომ ამ მონაცემებზე დაყრდნობით მათ შეიმუშავა შეწონილი საშუალო ფუნქცია. ამასთანავე მინისტრის პირველი მოადგილე აღნიშნავს, რომ სამინისტროს მხრიდან ტარიფის დამატებით დისკუსიებზე და მოლაპარაკების გარეშე დადგინა ბევრად ხელსაყრელია, თუმცა აღნიშნავს, რომ კლინიკების მიერ დასახელებული დეფიბრილატორის მაგალითი არ შეესაბამება სიმართლეს, რაზეც აქცენტი არაერთხელ გაკეთდა, რადგან ახალ ტარიფებში სამართლიანად არის გათვალისწინებული იმ აპარატურის ღირებულება, რომელთაც შესაბამისი სამედიცინო მანიპულაციები ტარდება. თუ ჩვენ მივიღებთ ობიექტურ ალტერნატიულ საფუძველს, რომელიც იქნება საკმარისად მყარი იმისთვის, რომ შეცვალოს საწყისი გათვლა, ამ შემთხვევაში ცალსახად აქ არავის არ აქვს იმის მიზანი, რომ რომელიღაცა ობიექტურ მოცემულობას დაუპირისპირდეს. აი ამ შემთხვევაში მე ვუშვებ იმის შესაძლებლობას, რომ ტარიფი შეიცვალოს. მოგეთ ამ თემაზე მოპასუხე კვლავ თამარ გაბუნია და მინისტრის განმარტებები პრინციპში და კითხვებზე პასუხის შესაძლებლობა ამ დრომდე არ ყოფილა. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კი გუშინ მინისტრთა კაბინეტის ნაწილი პრემიერის ხელმძღვანელობით კახაკალაძის მიერ გამართულ 2 წლიანი ანგარიშის პრეზენტაციაზე ვიხილეთ. თბილისის მერმა 1 საათში ჩაატია 2 წელში შესრულებული სამუშაო და ვიზუალურად სხვათა შორის მშვენიერი რეპორტაჟით შემოგთავაზა. მონაწილეობას მომზადებულ მასალაში მისი მოადგილეები მედიის ენაზე რომ თქვათ, კარგად მომზადებული
სტენდაფებით, ანუ ჩართვებით აფორმებდნენ. შინაარს რაც შეეხება დედაქალაქის ხელმძღვანელობისათვის 2 წლის განმავლობაში მიღწევებს შორის არის თბილისში არსებული ავტოპარკის 357 ავტობუსით განახლება, რომლის რიცხვი წლის ბოლომდე 453-ს მიაღწევს. მათივე ინფორმაციით, თბილისის მთავრობამ და საკრებულომ ტაქსების სფეროს რეგულირებისათვის ეტაპობრივი და კომფორტული წესები შეიმუშავა. პირველ ეტაპზე ტაქსის მფლობელებს მხოლოდ ნებართვის აღება, დოკუმენტის სალონში გაკვრა და ძარაზე ტაქსის ნიშნის განთავსება ევალებოდათ. რეფორმის მეორე ეტაპი 2019 წლის 1 ოქტომბრიდან ამოქმედა, ტაქსები A-დაბ კატეგორიად დაიყო და ასევე რეფორმის პროცესში თბილისის მერიამ ტაქსის მფლობელებს თეთრად გადაღების ან ფირის გადაკვრის ვაუჩერები შესთავაზა. მთავრობაში განმარტავენ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების პარალელურად ეტაპობრივად მოხდება კერძო ტრანსპორტის მოხმარების შემცირება, რაც ქუჩებს საცობებისგან განტვირთავს და გამონაბოლქვით გამოწვეულ ეკოლოგიურ ფონს გააუმჯობესებს. შესრულებულ საქმეებს შორის არის ხელშეკრულება ფრანგულ კვლევით ორგანიზაცია სისტრასთან, რომელიც თვითონ უბანსა და მგზავრზე ორიენტირებულ სატრანსპორტო სქემას მუნიციპალიტეტს უახლოეს მომავალში წარუდგენს. შესაძლებელი გახდება თბილისის მერის განცხადებით ასევე მეტროს, ავტობუსების და მიკროავტობუსების მარშრუტების ერთმანეთთან სინქრონიზაციაც. პროექტის საერთო ღირებულება კი 790.000 ევროა, საიდანაც 490.000 ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის გრანტია, ხოლო 300.000 მერიის დაფინანსება. სისტრას რეკომენდაციითვე თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტისათვის ჩქაროსნული დერეფნების მოწყობაც მიმდინარეობს. ამჟამად ჭავჭავაძის, გამზირისა და ვეკვახიზენიშვილის ქუჩების სატრანსპორტო სქემები მუშავდება. მოძრაობის ორგანიზების ახალი სქემები უკვე შედგენილი არის კანდელაკის, მელიქიშვილის და სარაჯიშვილის ქუჩებისათვის. რეაბილიტირებულ ყველა ქუჩაზე კი ავტობუსისა და ველოსიპედის ზოლების გაყვანა დასრულებული იქნება. თბილისის მერიაში ძალიან ბევრ თემაზე გააკეთეს აქცენტი, მათ შორის ეკოლოგიასთან დაკავშირებით იყო მოხსენებაში საუბარი და დეტალებს BMG-ს მკითხველი ჩვენს ვებგვერდზე გაეცნობა. პარლამენტში გადაინაცვლა ფინანსთა მინისტრმა. მთავრობის ხდომის შემდეგ მინისტრის საათის ფორმატში ივანე მაჭავარიანმა მოხსენებისას თქვა, რომ არსებობს შესაძლებლობა მთავრობამ და პარლამენტმა დაიწყოს მუშაობა ფისკალური საბჭოს შექმნაზე და მისი თქმით, ფისკალური ინსტიტუტების გაძლიერებისათვის აუცილებელი ყველა კომპონენტი მთავრობამ წარმატებით შეასრულა. ფისკალური საბჭოს შექმნა კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოვებს ევროკავშირის სტანდარტს. საბჭო დამოუკიდებელი ინსტიტუტია, რომელიც აკვირდება მთავრობის ფისკალურ პოლიტიკას და არის მიუკერძოებელი მაკონტროლებელი. ასევე უზრუნველყოფს ფისკალური პოლიტიკის მდგრადობას და სტაბილურობას, ამბობს ივანე მაჭავარიანი. ივანე მაჭავარიანის განცხადებით, წელს საგადასახადო შემოსავლების გეგმა გადაჭარბებით შესრულდება. მისი თქმით, საგადასახადო შემოსავლების შესრულების მაჩვენებლების 10 თვის მონაცემებით უკვე შესრულებულია დაგეგმილი მაჩვენებლის 84%. მაჩვენებელსა და ნოემბერში წარმოდგენილი დეკლარაციების გათვალისწინებით პროგნოზირებულთან შედარებით წელს შემოსავლის გეგმას 130 მილიონი ლარით გადავაჭარბებთ და 2019 წლის საგადასახადო შემოსავალი იქნება 11 მილიარდ 410 მილიონ ლარზე მეტი, რაც გახლავთ შემოსავლების სამსახურში განხორციელებული სისტემური რეფორმის შედეგი, განაცხადა ფინანსთა მინისტრმა პარლამენტში და ისაუბრა კაპიტალური ხარჯების ათვისების ტენდენციაზეც, როცა აღნიშნა, რომ გასულ წლებისგან განსხვავებით, როგორც ცენტრალური, ისე ადგილობრივი ბიუჯეტიდან მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა პროექტების შესრულების მაჩვენებლები. შავ პარასკევს სოფლიო მასშტაბით აღნიშნავენ და სხვადასხვა მაღაზიები თუ კომპანიები აქციებს თავაზობენ მომხმარებლებს. ამ დღეს ცხადია, კვადრატი არ გამოაკლდა და პოტენციურ მომხმარებლებს დასრულებულ კომპლექსში ბინებით შესთავაზა. აქცია შემდეგში მდგომარეობს. ბინის შეძენის მსურველებს ფიქსირებულ ღირებულებაზე არც მეტი, არც ნაკლები 50.000 ლარი დააკლდებათ. ასეთია შემოთავაზება დეველოპერული კომპანიისგან, რომელიც მუდმივად ახალისებს მომხმარებლებს სხვადასხვა სახის აქციები და ამჯერად საკმაოდ შთამბეჭდავ ფასდაკლებას წინა საახალწლოდ პოტენციურ მომხმარებლებს თავაზობენ. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან უფრო მეც შევიტყობთ. მოკლედ, როგორც გავიგე M კვადრატის კომპლექსში, რომელიც ყაზბეგზე მდებარეობს, ბინებს 50.000 ლარი აკლდება. ხოდამ წინა საახალწლოდ რაჯობია ამ ხელაფასდაკლებით ბინის შეძენას და 2020 წელს ახალ სახლში და ახალ გარემოში შეხვდა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბინაში, რომლის შეძენაც ნებისმიერ პოტენციურ მომხმარებელს შეუძლია უპრეცედენტო აქციის ფარგლებში. ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს ბინის შეძენას, ღირებულებას დააკლდება 50.000 ლარი. ეს აქცია მოქმედებს დღეიდან 7 დეკემბრამდე და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ხელშეკრულების გაფორმებიდან ზუსტად 9 საათში შეუძლია გადმოვიდეს ახალ ბინაში და ახალ წელს შეხვდეს ახალ გარემოში. როგორც იცით, ჩვენ ვანებირებთ ჩვენს მომხმარებელს და ვთავაზობთ გარემონტებულ ბინებს, ამ შემთხვევაში უკვე
კონკრეტულად ეს ბინა არის სამი საძინებლით და იზოლირებული სამზარეულოთი, სადაც დახვდებათ იტალიური სამზარეულო ჩაშენებული გაზქვით და გამწვავით. კომპლექსი მდებარეობს ყაზბეგის 15 ნომერში, აქვს მოსახერხებელი მდებარეობა და კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურა, არის 23%-მდე ენერგოეფექტური, გამოყენებულია ხმის საიზოლაციო მასალა, პროექტი ასევე აღჭურვილია ხანძარსაწინააღმდეგო სისტემებით, ეზოში განთავსებულია საბავშვო და სპორტული მოედნები, ნებისმიერი მობინადრისთვის აქ ცხოვრება არის კომფორტული და უსაფრთხო. და ბოლოს ეგრეთ წოდებული შავი პარასკევის ფარგლებში ყაზბეგი 2-ში ბინას 50,000 ლარის ფასდაკლებით შეიძენთ და ახალ წელს ახალ ბინაში შეხვდებით. აქცია იხება ყაზბეგის ნომერ 15-ში მდებარე კომპლექსის 3 საძინებლიან 10 ბინას, რომლებიც სრულად არის გარემონტებული და სადაც ძირითადი ნაწილი უკვე შესახლებულია. მანაც აქ არის ესე იგი საქმიანობის ახალი გმირის გაცნობის დრო მოვიდა. ერთი შეხედვით პროფესიით მხატვარი ბევრისთვის საქმიანობის კრიტერიუმებში ნაკლებად ხდება ხოლმე, მაგრამ მთავარი ხიბლისხმ ამაშია. მაია ჯიმშილიშვილი ნამდვილად საქმიანია. მისი ბიზნეს პორტფელი არც მეტი არც ნაკლები ყველაზე უქონელი მხატვრის შემოქმედებას უკავშირდება. მოგზაურობით დაწყებული საინტერესო ამბავი ფიროსმანის ნაძვის ხესა და სახლის სხვა აქსესუარებზე მოხვედრის, როგორც Forbes Women დღევანდელ რესპონდენტს ეწერს, აი ყდაზეც მოხდა. ჩვენი მთავარი რესპონდენტი არის ბიზნესად ქცეული გატაცება, რომელსაც მაია ჯიმშელიშვილი დიდი აზარტით უდგება, სწორედ ის არის დღევანდელი საქმიანობის გმირი. მან მოგესალმები, დილა მშვიდობისა. ესე დაერთხვა რა. ძალამაზია. უკანაყოფდაც ძალამაზია, კი. ფოტოებიც არის ჩვეულებრივი ამ ნომერში. და გმირი ძალიან საინტერესოა. მაგრამ ცოცხლად ნახავდი დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერს. როგორ გონია, როგორი იქნება აი ხელს მოკიდებ აი ამ სათამაშოებს? მე პირველად ფოტოს დანახვისას ვერ წარმოვიდგინე ამ ხელა საყურე საერთოდ ყურზე. ეს არის უფაქიზესი, უმჩატესი, საოცრად ჰაეროვანი სათამაშოები, უმაღლესი ხარისხი სპეციალური მინისგან დამზადებული, ხელნაკეთი, ხელით მოხატული, ფიროსმა სხვა არ შეეფერებოდა პრინციპში, რომ არ ყოფილიყო რაღაცა მაღალი ხარისხის, პრემიუმ ხარისხის. ვერ ვარქმევ სათამაშოსო თვითონ თქვა მაიამ და ასეც არის, ეს არ არის საახალწლო სათამაშო, მას უნდა რომ რაღაცა ესეთი სხვა რანგის იყოს ეს ყველაფერი, ამიტომაც იქნება ალბათ სხვა ღირებულებების ევროპული ხარისხის არის ევროპაშია დამზადებული თითქმის 1 წლის განმავლობაში იდეის მოსვლიდან დაიწყო 1 წელიწადია მუშაობდა ის თავის პოლონელ პარტნიორებთან აი ამ თემაზე ფიროსმანის თემატიკაზე ევროპაში მზადდება პოლონეთში ბოლო 1 წელია მუშაობა მიდის, მაგრამ მისი კომპანია არ არის არც 1 წლის და პირიქით თავად გააქვს ევროპისათვის ძალიან საინტერესო პროდუქტი. 12 წლის არის უკვე შეიძლება ასე ითქვას. გართობით დაწყებული მოგზაურობისას გაჩენილი იდეით. რა დაიწყო და დღეს სად არის? როგორც ვიცი, წელს ემატება უკვე ახალი მიმართულებები მაიასთან. წელს ემატება ახალი მიმართულებები, წელს უკვე ისინი ახალ ოფისში არიან, აი ეს პატარა მაღაზია, რომელიც ქუთათელაძის ქუჩაზე იყო. და ყველა მიცოდა რომ ახალი წელი იქ სხვანაირი მოდიოდა. დღეს უკვე გაფართოვდნენ, გადმოვიდნენ, იქვე მრგვალბაღთან არიან. დაიწყო ეს ყველაფერი იმით, რომ უნდოდა თავისი ბიზნესი ჰქონოდა, რაღაც თავისი საქმე, მხატვრობის გარდა. და როდესაც აი მოგზაურობის დროს დადიოდა, ყველაზე დიდ ყურადღებას აქცევდა, როგორც ქალი, ყველა ქალი აქსესუარებს, ავეჯის მაღაზიებს შედიოდა, ნახულობდა და როდესაც დაიწყო მის მაღაზიაში, აი ვთქვათ, ერთი სავარძელი იყო, ერთი დიდი მაგი და რამდენიმე სკამი და აი ასე ნელ-ნელა გაფართოვდა ჩვენიერ დღესაც საახალწლო სათამაშოები ჩამოიტანა და სრულიად სხვა მიმართულებით წავიდა მისი ამბიანსის განვითარება. იმდენად სხვანაირად რომ დღეს უკვე მის მაღაზიაში თვითონაც არ იცის რა რაოდენობის პროდუქტია საახალწლოდ ჩამოტანილი. უფრო მეტიც აი ამ მიმართულება მასში როგორც ხატვარში უკვე სხვა რამ წარმოაჩინა, თვითონ დაიწყო სათამაშოების შექმნა და არც მეტი არც ნაკლები შექმნა შანელის სახლისთვის სათამაშოების ჩანახატები მას აქვს, ეს პორტფელიო მას აქვს, თუმცა მას აი ჩინეთის კედელივით დიდი პრობლემები შეხვდა, იმიტომ რომ არც ერთი სამოდელო სახლი ასე მარტივად გარედან არავის არ იღებს.
მას მადლობის წერილი დაუბრუნდა თავისი პორტფელიო და ეს პორტფელიო ნახეს მისმა ბელგიელმა პარტნიორებმა, რომლებმაც მაშინვე შესთავაზეს მაიას, რომ დაეწყო თავისი ხაზის გაკეთება. ზუსტად იმ სათამაშოებით, რა სათამაშოებით Chanel შესთავაზა მან. ოღონდ Chanel ბრენდის ლოგო არ იქნებოდა. მაშინ გადაიფიქრა, მაგრამ როდესაც რამდენიმე კვირის წინ აიხა სულ ახლახანს ისევ წამოვიდა ბელგიელებისგან მიმართვა, თვითონაც დაფიქრდა. თუმცა ფიქრობს იმაზეც, რომ შესაძლებელია საქართველოში გააკეთოს ესეთივე პატარა საწარმო სათამაშოების წარმოება, საახალწლო სათამაშოების წარმოება, რომელიც საქართველოში ასე ძალიან გვიყვარს. ფაქტია, იმიტომ რომ მე ვკითხე, რომ ეს საკმაოდ ძვირადღირებული მაღაზია აქ. ყველა ნამდვილად არ შედის და ვერ შედის. ძალიან ბევრი შედის დასათვალიერებლადაც და ბევრი გაბრაზებულიც გამოდის, იმიტომ რომ როდესაც ახლა ასეთ საოცარ სამყაროში ხვდები და იქიდან ხელც არ ელიგა, მაგრამ რომცა ვკითხე, რომ აი აქვს თუ არა სეგმენტისთვის, აი სხვადასხვა სეგმენტისთვის გათვლილი, თვითონვე მითხრა, მე თვითონ გაოცებული ვარ, იმიტომ რომ როდესაც იაფიანი საქონელი ჩამომაქვს, ის საქონელი როგორც წესი არ იყიდება. ჩვენ ხო პარადოქსების ქვეყანაა. ამბიენსგან არ ელოდებიან თუ საერთოდ ეს რაღაცა აუხსნელი ფენომენია, მიუხედავად იმისა, რომ ღარიბი და ღატაკი ქვეყანა ვართ, ხო? მაღაზიაში სადაც ძვირადღირებული სათამაშოები დევს, ხალხი ყიდულობს ძვირადღირებულს, მაგრამ იმის გვერდზე რომ იაფია, იმას ხელს არ კიდებს. ანუ ჩაწოლა ხდება მხოლოდ იაფასიანი საქონელის. ძვირადღირებული პრემიუმ კლასი მასტერჩეფი. შემოქმედებას არასდროს არ ემუქრებათ შეწოლა, იმიტომ რომ მართლა ულამაზესი ნამუშევრებია, მაგრამ რამდენად იქცა ეს გატაცება ბიზნესად? თავარი კრიტერიუმი, რაც ჩვენი საქმიანობისათვის არის, იმიტომ რომ ეს არის უკვე საკმაოდ ცნობილი ბრენდიც, ხომ თბილისში თუ კი ახსენებ ამბიანს, მიდიხარ საოცარ აქსესუარებამდე და საახალწლო სათამაშოებამდე, ძალიან გემოვნებით შერჩეულია ყველაფერი. დღეს ის ამბობს, რომ თუ კი თავის დროზე მე არ ვიცოდი არც კოდები, არ ვიცოდი არც საბაჟოზე მოქცევის წესები და არაფერი, დღეს როგორც თევზი წყალში ისევა. ეს საქმიანად. კი, იცი, მიუხედავად იმისა, რომ აიკოს არ უყვარს ლაპარაკი, არ უყვარს თქვა თავის რაღაცების დემონსტრირება, საკმაოდ, აი, როდესაც უყურებდით, საკმაოდ საინტერესო იყო ეს ყველაფერი, მისი განვითარება, აი ამ 12 წლის განმავლობაში. და საინტერესო პორტფელი. რაღაცა იმედიც მომეცა, იმიტომ რომ მე საოცრად არაპრაქტიკული ადამიანი ვარ და ძალიან ბევრი ალბათ ფიქრობს, რომ აი რაღაც ჩემი მინდა გავაკეთო, მაგრამ არ ვიცი საიდან უნდა დავიწყო. ეთყობა რაღაცა რისკები გასაწევია ყოველთვის და რაღაცა პირველი ნაბიჯების გადადგმა, თუმცა რა თქმა უნდა, მას უკან ედგა ოჯახი, რომელსაც გარკვეული რაღაცა კაპიტალიც ჰქონდა და ჰქონდა რაღაც გამოცდილება, როგორ შეიძლება და დახმარებოდნენ მას, რომ გადაედგა პირველი ნაბიჯები. ეს ნაბიჯებიც გადადგა და დღეს ძალიან დამოუკიდებლად მიაბიჯებს ამ ბიზნესში. და თავისი ნიშა უკავია, ну, თბილისურ ხოდა მოდი ნახოთ ახლა როგორ ალაპარაკეთ, მაია. მოდი ნახოთ და ნახოთ პირობებში ეს ნივთები. ამ ისტორიას ასეთი დასაწყისი მოუხდებოდა. იყო და არა იყო რა. მართალია გარეთ სულაც არ არის ხაპარივით გარემო, მაგრამ ახლა სახლიდან გავა რამდენიმე ნაბიჯ ჩაივლის, ძოლოფის გაცდება მრგვალბაღთან მარცხნივ შეუხვევს, შუშის კარს შეაღებს და თავისივე გამოგონილ ზღაპარში შედგამს ფეხს. უკვე წლებია თუ კი თბილისში საახალწლოდ განსხვავებული სათამაშო ან აქსესუარი გინდა ამბიანსეს უნდა მიაკითხო. სხვა ხარისხი განსხვავებული საკოლექციო. ერთი წლის წინ კი ამ ისტორიას კიდევ ერთი შეიძლება ითქვას ყველაზე საინტერესო ამბავი შეემატა. პიროსმანის ნახატები საახალწლო სათამაშოებად აქცია, მაგრამ სათამაშოზე მეტად უნდა რომ საბოლოოდ ამ ყველაფერმა ხელოვნების ნიმუში სახე მიიღოს. ამ დღეებში ბევრ სხვა ჩანაწერთან ერთად პირველი ესკიზებიც არის, პირველი მონახაზებიც. ჩვენი განძი. ეს ჩვენი. ეს ყუთებში ჩაიდება ხავერდის. ხო. ბალიშები და ჩემი ყველაზე საყვარელი მეზოვე მარგარიტა, ჟირაფი, ირემი, მებადური, გოგონა ბუშტი და ქალბატონი ქოლკით. პოლონეთიდან უკვე ჩამოვიდა სატესტო ნიმუშები. ყველა სათითაოდ დამზადა, ყალიბი გაკეთა, შუშა დაიბერა, ხელით მოიხატა. მხოლოდ მაღალი ხარისხის თხელი შუშა, მხოლოდ ხელით მოხატვა. ახლა საბოლოო დეტალები იუველირებს დარჩათ დასამთავრებელი. ეს უკვე მისი ბრენდის, სტელარის დასაწყისია. პერსონაჟებს თავიდან სლავური გარეგნობა ჰქონდათ. არც ისი ადვილი აღმოჩნდა მათი გაქართულება და არც ფიროსმანისეული ირმისთვის მიმსგავსება. როგორც ბიზნესურად ამბობენ, ფიროსმანის სათამაშოები პრემიუმ კლასის იქნება და საკოლექციო ხაზი. ფიქრობს უცხოეთში გაიტანოს და იქ გააცნოს ფიროსმანი იმათვისაც არც მხატვრობასთან აქვს შეხება და არც საქართველოს იცნობენ. პროექტისთვის კი პარტნიორსა და თანაინვესტორსაც ეძებს. თავისი ის აქვს წესი მინის ჩამოსხმას და ძალიან თხელია და ამიტომ ძალიან სათუთი და ესეთი მოსაპყრობია ერთი და გაბერვის დროსაც, ანუ ესეთი ფორმა უნდა შეიქმნას, რომ არ გასკდეს, არ გატყდეს. საკმაოდ შრომატევადი პროცესი იყო, იმიტომ რომ
დავიწყეთ სადღაც თებერვლის ბოლოს. საკმაოდ რთული იყო, რომ თქვა აგეხსნა, რომ ეს არის საგანძური, ან ფიროსმანი არის ქვეყნის სიამაყე და უნდა ყოფილიყო განსაკუთრებული და არ უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივი საახალწლო სათამაშო. უკვე 12 წელი ეს მხატვართან ერთად ბიზნესმენიც გახდა. ამ პირიქით ბიზნესმენი მხატვარია. სულ უნდა თავისი საქმე ჰქონოდა. იდეას ეძებდა და მოგზაურობის დროს აღმოაჩინა კიდეც. დიზაინისა და აქსესუარების მაღაზიები მისი სუსტი წერტილი იყო. ასე გაჩნდა თბილისში ამბიანსე. პირველად პროდუქცია ჩინეთიდან მოჰქონდა, მაგრამ ჩინელებს ყველაფერი მასშტაბებში უყვართ. 1-2 ნივთის გაყიდვა მათ არ უღით. აზრი რაოდენობაში, ამიტომაც ალტერნატივა გამონახა. ევროპული გამოფენა ბაზრობები. რეალურად უფრო სხვა დატვირთვა ქონდა, რომ თქვა რაღაცა პატარა საქმე მქონოდა ჩემი და ალბათ უფრო გართობის დატვირთვა ქონდა და ეს გართობა გადაიზარდა უფრო სერიოზულ ბიზნესში. ყველაზე სასაცილო საბაჟო და მისი ფინანსებთან ურთიერთობა იყო, მაგრამ ესეც ისწავლა, უფრო სწორად გამოცდილება მოიტანა. ისევ სისუსტედ რჩება, როცა ლამაზ ნივთს ხედავს. მაშინ არა ბიზნესურ გადაწყვეტილებებსაც იღებს. ნივთი მისია და შეიძლება მაღაზიიდან არც არასოდეს გაიყიდოს. საბაჟოზე რომ მივდიოდი, ან ჩემთვის იყო, აი თქვათ, რომ გაგეშვი სადმე რა ვიცი, თუნდაც ჩინეთში და თუნდაც იმაში რა ქვია, უფრო ეს მარსზე. ეხლა საბაჟოზე ნებისმიერი კოდი, რაღაც აბსოლუტურად ყველაფერი ვარ თევზი წყალში. ერთხელაც ხელს საახალწლო სათამაშოები გამოაყო და მას შემდეგ ამბიანსეში გაჩნდა მსოფლიოს საუკეთესო ბრენდები, საკოლექციო აქსესუარები იტალიიდან, საფრანგეთიდან, ბელგიიდან, ესტონეთიდან და პოლონეთიდან. ნაძვისხეების აწყობა სიამოვნებაა და ბოლო რამდენი კვირა უკვე არც კი იცის, რამდენი ნაძვისხე ააწყო. დეკემბრის ბოლომდე არც დაიღლება, არც მობეზრდება. ყველას თავისი თემა აქვს: ცირკი, ყვავილები, ფერები, ფრინველები, სიძველეები. პროფესია ბევრ რამეში ეხმარება. გარდა იმისა, რომ ხატვა ყველაზე დიდი სიამოვნებაა და მისი ნამუშევრები ვაშინგტონსა და ნიუ-იორკში, პარიზისა და ნეაპოლის გალერეებში იფინება და კერძო კოლექციებშია. ხატვისთვის ახლა ნაკლებად იცლის, მაგრამ თავის საქმიანობაში ადგება. რამდენიმე წლის წინ გაბედა და შანელის სახლს გაუგზავნა მისივე დახატული საახალწლო სათამაშოების ექსკიზები, შანელის ბრენდირებით და აქსესუარებით. დამიბრუნდა უკან. რა თქმა უნდა, წერილით რეალურად გავარკვიე, რომ მე მითხრეს უკვე, რომ გამორიცხული, ანუ არის ეს მოდის სახლები, ცნობილები და არის ცალკე შანელი, რომელიც არის აუღებელი ციხესიმაგრე. შანელში ჩინეთის კედელი დახვდა, მაგრამ მისი ნამუშევრებით ბელგიური კომპანია დაინტერესდა და საკუთარი ხაზი შექმნა შესთავაზა. ეს წინადადება რამდენიმე კვირის წინათ წამოვიდა და ახლა ბევრს ფიქრობს. ფიქრობს იმაზეც, რომ საქართველოშივე გააკეთოს პატარა საწარმო, სადაც საახალწლო სათამაშოებს დაამზადებს. გამოცდილებაც უკვე აქვს და როგორც ძველად ამბობდნენ, ფანტაზია და გამჭეხელებიც. მანამდე კი რჩება მოხატულ ირმებთან, მოცეკვავე ბეჰემოტებთან, მსუქან ბალერინებთან, მოგრივე სანტასთან, მოციგურავე სპილოსთან, უამრავ პრინცესასთან ერთად, ოქროსფერ ვარსკვლავებსა და ბრჭყვიალა წვიმებს შორის. ბოლოს კი როცა მაღაზია იკეტება, ისე გამოდის, რომ თავის თანამშრომლებთან ერთად ისიც ბრჭყვიალებს. კარი იხურება და არც ერთმა არ იცის, იქ რომელი საახალწლო ზღაპარი თამაშდება ღამით.
გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. წაგართმევთ წამებს და გაგიტაცებთ ნოვას საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ მოტივაციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დაალაგება. დღისით შვილიშვილები. ეს ცეკვებიც გვიანობამდე. და მე? ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. Renoxi. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. Renoxi. შეცვალე შენი სამყარო Renoxis ფერებით. იაპონელებს დიდი გეგმები აქვთ. მათი მიზანი რა არის? Midway. ეს ბრძოლა ცხოვრების ბოლომდე გემახსოვრებათ. Midway-ის ბრძოლა კინოთეატრებში. მე ვარ ქართველი და მაშას ადამე ვარ ევროპელი. I am Georgian and therefore I am European. ზურაბ ჟვანიამ ეს სიტყვები ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ტრიბუნიდან 20 წლის წინ წარმოთქვა. ადამიანის უფლებები, დემოკრატია და კანონის უზენაესობა. ეს ის ღირებულებებია, რითაც საქართველოს ევროპის საბჭოში ღირსეული ადგილი უკავია. ევროპის საბჭოს 70-ე საიუბილეო და ორგანიზაციაში საქართველოს წევრობის მე-20 წელს ჩვენი ქვეყანა საკუთარი ევროპული ისტორიის კიდევ ერთ ახალ ეტაპს იწყებს.
დღეს საქართველო ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანაა. განსაკუთრებული აქცია ავერსის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. შეიძინე 25 ლარის პროდუქცია და მიიღეს შანსი გახდე მომენტალურად 250 ლარიანი ვაუჩერის მფლობელი. ყოველდღე გამოვავლენთ რამდენიმე გამარჯვებულს. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. საქართველოს ბანკი წარმოგიდგენთ გადახდის სრულყოფილ სისტემას Apple Pay საქართველოში. დაამატაშენი ბარათები მობილ ბანკსა და Wallet-ის აპლიკაციაში და ისარგებლე Apple Pay-ის ყველა უპირატესობით. გადაიხადე მარტივად ყველგან და აღმოაჩინე შენთვის შექმნილი ახალი ციფრული შესაძლებლობები. ამიერიდან შენი iPhone-ის სრულყოფილია, რადგან ყოველი გადახდა გახდა უფრო სწრაფი, კომფორტული და თანამედროვე. Apple Pay გადახდის სრულყოფილი სისტემა საქართველოს ბანკშია. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. როგორც ამბობენ, MyMarket-ი ყველაზე საჭირო ადგილია ქართულ ინტერნეტში და ამას რიცხვობით ადასტურებენ, მხოლოდ მეგობრების რჩევებს რომ არ დაუჯეროთ. ყოველთურად ვებგვერდს 900,000 უნიკალური მომხმარებელი ყავს. MyMarket-ი 16 წლის განმავლობაში ქმნიდა ქართულ e-commerce-ის და თანაც წარმატებულად. კომპანიას სიახლეები აქვს და ამ სიახლეებზე ნილონ გურაშვილის მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ, საიტი სრულად განახლდა, შემდეგ უკვე სტუმრებთან გავაგრძელებთ საუბარს და საომავლო გეგმებზე ძალიან ბევრს მოგიყვებით. სულ რამდენიმე წუთში აქ დაიწყება ღონისძიება, რომელიც ყველასთვის კარგად ნაცნობი ვებ-პორტალის mymarket.gr-ის განახლებას ეხება. მარკეტის ისტორიაში ეს ყველაზე დიდი განახლება არის და ყველაზე დიდი ამბავი არის, რადგან 16 წლის მანძილზე ასეთი მასშტაბის განახლება არასოდეს ჩატარებულა. ამ განახლებით გვინდა უპასუხოთ ბრენდის დაპირებას, რომ შევქმნათ თითოეული მომხმარებლის პერსონალური მომსახურება და გავუმარტივოთ ჩვენი საიტის გამოყენება. MyMarket-ში ყველაზე საჭირო ადგილი არის ქართულ ინტერნეტ სივრცეში, რომელსაც ყოველთვიურად 900,000 უნიკალური მომხმარებელი ჰყავს და განთავსებულია 100,000-ზე მეტი ნივთი თუ მომსახურება. 240 დღიანი უწყვეტი მუშაობის შემდეგ სრულად განახლდა საიტის ვიზუალური მხარე. განახლდა მთავარი გვერდი, რომელიც ყველა მომხმარებლის ინტერესებიდან გამომდინარე იცვლება. დაიხვეწა და მეტად დაჭკვიანდა ძებნის სისტემაც. დაემატა ფასის შეთავაზების მოდული, რაც როგორც გამყიდველს, ასევე მყიდველს უმარტივებს შოპინგის პროცესს. დაიხვეწა განცხადების დამატებაც ჯამში კი გაუმჯობეს და ყველა ის დიდი თუ პატარა დეტალი, რომელმაც MyMarket-ი უფრო საშენო გახადა. MyMarket 16 წლის მანძილზე სრულდება მომხმარებლების ქცევას და უმარტივებდა ცხოვრებას მილიონობით ადამიანს. მაგრამ ეს არ იყო ჩვენთვის საკმარისი. რა თქმა უნდა, ამ პერიოდის მანძილზე ვითარდებოდით და ვერ გებოდით ბაზრის მოთხოვნებს, მაგრამ 2018-ში გადაწყვიტეთ უფრო რადიკალური ცვლილებები. რომ შეგვექმნა ჩვენი ვიზიტორი ყოველდღურად 2.2 მილიონი ადამიანისთვის პერსონალური გამოცდილება, რათა მარტივად ნახოს საშუალო. ზუსტად ამ ბრენდის ახალი სტრატეგიის შედეგია ქართულ ინტერნეტში ყველაზე საჭირო ადგილის MyMarket-ის განახლება, რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ. MyMarket-ის განახლება MyG-ის ბრენდის პლატფორმისა და ახალი სტრატეგიის შედეგი არის, რომლის მთავარი დაპირება პერსონალური გამოცდილების შექმნა ყოველთვიურად 2.200,000 ვიზიტორისათვის. MyG კი 2003 წლიდან არის ბაზარზე წარმოდგენილი, რომელიც MyAutos, MyMarket-ის, MyHome-ის, MyPart-ის, MyJobs-ის, MyEdge-ის, MyShops-ისა და MySports-ის აერთიანებს. ამჟამად განახლდა საიტის 4 ძირითადი გვერდი, ეს არის მთავარი გვერდი, ძებნის გვერდი, განცხადების დამატება და განცხადების დეტალური გვერდი. თუმცა ეს არის დიდი განახლების მხოლოდ დასაწყისი. წინ გველდება განახლებული მობილური ვერსია, მომხმარებლების სამართავი პანელი და რაც მთავარია, მეორადი პროდუქციის ონლაინ ყიდვა ტრანსპორტირება. პლატფორმა, რომელმაც ქართული ინტერნეტის ისტორიაში პირველმა გაყიდა ონლაინ ნივთი და ეს იყო მობილური ტელეფონი.
ცოტა ადამიანი უბრალოდ ფაქტობრივად არ მეგულება ადამიანები, ვინც მაიმარკეტის შესახებ ინფორმაციას არ ფლობს და ძალიან ცოტაა ისეთი ამ პლატფორმის საშუალებით სასურველი ნივთი რომ არ შეუძენია, ან არ მოუძებნია მაინც ქართული e-commerce პლატფორმის წარმატების საიდუმლოს გამხელას. რამდენად გადაწყვეტენ ჩვენი სტუმრების არ ვიცი, მაგრამ როგორ მოვიდნენ დღემდე იმ რეალობიდან, როცა ქვეყანაში ინტერნეტის კი არა ელექტროენერგიის უწყლოდობის პრობლემა აქტიურად იდგა და რა გეგმები აქვთ მომავალში, ამას აუცილებლად მოგყვებიან. მურთაზ ფუტკარაძე, მაიჯის მარკეტინგის ხელმძღვანელი და ნიკა ჩილინგარაშვილი, მაიმარკეტის პროექტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდნენ საქმიანობის ეთერში. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როცა ყველა მაისის შემდეგ თქვენი ჯგუფი ახსენდება ადამიანს, თან 2013 წლიდან და თან მოდი გავიხსენოთ მაინც ეს რა პერიოდი იყო, როცა მართლა იდგა რეალურად ელექტროენერგიის უწყლოდობის პრობლემა და თქვენ გაწყვეტ რომ ქართულთათვის e-commerce შეგეთავაზებინათ. ამ წლების განმავლობაში როგორ მოახერხეთ და რატომ გაწყვეტ რომ ჩვენთვის იქნებოდა იმ პერიოდში და იმ დროს მისაღები ეს ყველაფერი და რა გზა გაიარეთ? ძალიან გავს მაიჯის ისტორია ჰოლივუდურ სტარტაპ ისტორიებს, მაგრამ აი სილიკონვალებისგან როგორც აღნიშნეთ, სილიკონვალებისგან განსხვავებით ჩვენთან ელემენტარული პირობაც არ იყო მით უმეტეს ტექ სტარტაპისთვის. ალბათ თავარი საიდუმლო, რაც ჩვენი მენეჯმენტის ხედვებიდან მოდის, არის ის, რომ თავარი მიზანი, როცა მაიჯი რაღაც კეთებას იწყებს, არის შექმნას პროდუქტი, რომელიც მნიშვნელოვნად გამომარტივებს მომხმარებელს რაღაცების პროცესს. ვფიქრობ, რომ ამას მივახცეთ 16 წლის მანძილზე, რადგან დღეს ვაერთიანებთ კავკასიაში ყველაზე დიდ ავტოპორტალს My Autos, რის დახმარებით საქართველოში გაყიდული მანქანების 94% იყიდება My Homes, რომელიც არის ნომერ პირველი ძრავი ქონების პლატფორმა საქართველოში. რომელსაც ყოველდღურად 9 მილიონი მომხმარებელი და სხვა როგორ ყიდულობენ მანქანას ცოტა რთული წარმოსადგენიც კი. ამიტომ არის ეს 6% ძალიან ცოტა, რომელიც ჩვენს არის მომენტი, რომ პირდაპირ ჩამოყავთ ამერიკიდან, ნაწილი არის ადამიანების, ნაწილი ახალი ავტომობილები. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცოტა რაოდენობა, ბუნებრივია 90%. მაგრამ მაინც მგონია, რომ ყველა საბოლოო ჯამში ფასის გასაგებად რა მოდელი შეიძლება შეარჩიოს, ან როგორ შეარჩიოს, მაინც ინფორმაციას იღებს My Auto. კი, სრულად შეიცვალა მომხმარებლის ქცევა, როცა My Auto იწყება და მაშინ ერთადერთი საშუალება იყო მისულიყავი ბაზრობაზიდან გაგიყვანა საკუთარი ავტომობილი, იქ დაგეთვალიერებენ და გაგიყიდა, მაგრამ დღეს წარმოუდგენელია, როგორც წარმოუდგენელია მაგალითად მაკლერებთან გასვლა შრახლიძე უძრავი ქონების ძიების დაწყებისას. ან ფაქტი არის რომ ქცევა შეცვალა, ეს ყველაზე დიდი გამოწვევა ზოგადად ნებისმიერი ბრენდისათვის. ამ ბრენდს დღეს მაის რა მისია აქვს ამ წლების განმავლობაში შემდეგ რა იქნება, რა არის დღეს მისი, თქვათ დატვირთვა დღეს რას გინდათ რომ ის ქმნიდეს. როგორც აღნიშნეთ, ბრენდის ახალი სტრატეგია გვაქვს, რომლის მთავარი მისია და მიზანი არის ამ 16 წლის განმავლობაში ჩვენ ვცდილობთ რომ მოვუგებოდით ბაზრის მოთხოვნებს და ჩვენი 2 მილიონი მომხმარებლისთვის შეგვეთავაზებინა პროდუქტები, რომელიც მასზე იქნებოდა მორგებული. მაგრამ 2018-ში ახალი სტრატეგიის შესაბამისად გადაწყვეტეთ, რომ თითოეული ადამიანი ამ 2 მილიონიდან ყველა ადამიანზე მორგებული პროდუქტი და მოსახურება შექმნათ. ყველა ადამიანს დავახვედროთ ზუსტად მასზე პერსონალიზებლად შექმნილი გამოცდილება. ეს არის მთავარი გამოწვევა არა მარტო ქართული e-commerce ზოგადად სოფლიოში და ჩვენც რა თქმა უნდა როგორც ადრე, ეხლა ვცდილობთ რომ ამ ტრენდებს აუწყოთ ფეხი და რაღაცეებში კიდევ უფრო წინ წავიდეთ ვიდრე უცხოელები. ნიკა 4 ვებგვერდი განახლდა. 200 რაღაცა დღე გვანილი შეუსვენებელი. 240 შეუსვენებელი დღის მუშაობის შემდეგ. რა განახლდა, რა შეცვალეთ? ეს არის იმ გამოწვევაზე პასუხი, რაზეც ეხლა მურთაზ საუბრობდა. პირველ რიგში ვიტყვი, ეს არის მაიმარკეტის ისტორიაში ყველაზე დიდი განახლება. მუშაობთ 240 დღე ჯამში და რეალურად უპასუხეთ ბრენდის დაპირებას, რომ შევქმნათ თითოეული მომხმარებლის პერსონალური გამოცდილება. ამ ეტაპზე განახლდა მთავარი გვერდი, ძებნის გვერდი, განცხადების დეტალური გვერდი და განცხადების დამატება. თუმცა რეალურად ეს პროცესი არ იყო მარტივი. განახლების დაწყებისთანავე ვიაზრებდით იმას, რომ საკმაოდ რთული პროცესი იქნებოდა, რადგან გაცილებით მარტივია ახალი გამოცდილების შექმნა, ვიდრე ყოველთვიურად 900,000 მომხმარებელს შეუცვალო ქცევა. შესაბამისად, ესეთი რადიკალური განსაცვლებები პრინციპში არ ყოფილა ამ პლატფორმებზე. კი, ეს იყო რეალურად პირველი დიდი ცვლილება. შესაბამისად, თავიდანვე ჩართული იყო მომხმარებელი ამ პროცესში და კვლევების საშუალებით ვიგებდით მათ აზრს, რა იქნებოდა რეკომენდირებული შეგვეცვალა ეხლა და რა მოგვიანებით. ჯამში 150-ზე მეტ მომხმარებელს შევხვდით პირადად, 1500-ზე მეტი ადამიანის აზრის სატელეფონო კვლევების საშუალებით გავიგეთ და შექმნილი ჰქონდა 10-მდე განსხვავებული user პროფაილი. ეს ხალხი არჩეული იყო ერთმანეთს რადიკალურად განსხვავებული ინტერესების მიხედვით, რომ არ გამოგრჩენოდა ვინმე, რადგან ყოველთვიურად რეალურად თითქმის ყველა ასაკის, ყველა ინტერესის
ყველა სოციალური, თქვათ, სტატუსის წარმომადგენელი ამ პლატფორმას იყენებს, ვისაც ელემენტარული ცნობა აქვს ინტერნეტთან და ვისაც არ აქვს სხვა საშუალებებით ახერხებელი, იმიტომ რომ ეს არის პლატფორმა, რომელიც ფაქტობრივად ყველა მიმართულებას და ყველა სფეროს აერთიანებს. გეგმები მომავალში კიდევ უფრო ამბიციური და კიდევ უფრო მეტი არის. რა არის გამოწვევები და რა არის გეგმები, რომელიც ერთის მხრივ მომხმარებლის, თქვათ, მოთხოვნის საპასუხოდ უნდა გააკეთოთ და მეორე მხრივ თქვენ გინდათ, რომ მომხმარებელს შესთავაზოთ და მათ გაუჩინოთ ჩვევა, ისე როგორც ეს იყოს 16 წლის წინ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ არის დასასრული, ეს არის დიდი ცვლილებების დასაწყისი, ეს აპდეიტი შესაბამისად გამოწვევებს რაც შეეხება და გეგმებს. ერთი არის რომ არსებული დავხვეწოთ, არსებული განახლება, ხოლო 2020 წლის დასაწყისში ვიხილავთ სრულიად განახლებულ მობილურ ვერსიას, რაც აქტიურად ითხოვს მომხმარებელი. ასევე პლატფორმაზე? ამ ეტაპზე My Market-ზე, თუმცა ყველა პლატფორმა მოყვება პარალელურად, იქნება ეს My Home-ით My Auto. ასევე იქნება მომხმარებლების გამყიდველების სამართავი პანელი სრულიად განახლებული. შევეცდებით რომ გავუმარტივოთ პროდუქციის მართვა გამყიდველებს და რაღაც პროცესები გაავტომატიზაცია მოახდინოთ, რომ დაუზოგოთ მათი დრო. იქნება ონლაინ განვადება და რეალურად რასაც ესე აქტიურად ითხოვენ, იქნება მეორადი პროდუქციის ონლაინ ყიდვა და ტრანსპორტირება 20-ში. წეგან მოთა შენახსენებ საქართველოს მოსახლეობისთვის არის გათვლილი. რამე გეგმები თუ არის, რომელიც ამ პლატფორმებს თუნდაც ენას საერთაშორისოს დამატებს, იმისთვის რომ თქვა რეგიონში იყოს შესაძლებელი ამ პლატფორმის გამოყენება. ენები უკვე დამატებულია და 1.200.000-დან, რომელსაც My Auto სტუმრობს, 300.000 არის ჩვენს რეგიონში შემავალი ქვეყნები, აზერბაიჯანი, სომხეთი, ყირგიზეთი, ყაზახეთი და პრაქტიკულად როგორც ქართულ მომხმარებელს ეხმარება, ესევე ძალიან დიდ როლს თამაშობს My Auto რეექსპორტირებული ავტომობილების ბაზარზე, იმიტომ რომ 300.000-ზე მეტი უნიკალური მომხმარებელი ყავს 1.200.000-ში ჩვენი უცხო ქვეყნებიდან. რა თქმა უნდა, სხვა პლატფორმებზეც ვცდილობთ My Home ძალიან მალე 2020 წლის My Home-ის ერთ-ერთი გეგმა არის, რომ დღიურად გაქირავების მოდული განვავითაროთ და ჩვენ აქ საქართველოს ლოკალურად შევძლოთ უკვე დღიურად გაქირავების სრულყოფილი მოდულის სარგებლობა ქართულ და ასევე სტუმრებისთვის და რა თქმა უნდა My Market-საც არის გეგმები, რომ მომავალში 2020-ისთვის ალბათ არა, იმიტომ რომ 2020-ისთვის უფრო ცივ ბაზარზე ფოკუსირდებთ, მაგრამ მომავალში რა თქმა უნდა, იმენად დიდი რაოდენობის მონაცემები გვაქვს, ზუსტად ერთ-ერთი გამოწვევა ჩვენი 2020 წლის არის ამ big data-s სრულყოფილი ანალიზი, რომელზეც დაყრდნობითაც ვაპირებთ AI-ის ტექნოლოგიების გამოყენებას, ზუსტად შევქმნათ ეს პერსონალური გამოცდილება. რაც თანამედროვე ტრენდებში რა თქმა უნდა ჯდება და ყველაფერი აქ დატას დამუშავებას იმის, რომელიც ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს. და დარწმუნებული რომ კიდევ უფრო გაიზრდება მომხმარებელთა რაოდენობა. წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული რომ 2020-ში ძალიან ბევრი სიახლე გვექნება და მომავალში ველოდებით კიდევ უფრო საინტერესო ამბებს თქვენგან, მით უმეტეს ამის ძალიან კარგი პლატფორმაა შექმნილი. მადლობა თქვენ იმისათვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ახლა კი უნდა მოგიყვათ Global Trans Network-ზე ასეთი სახელწოდების კომპანია უნდა გაგაცნოთ, რომელიც სრულად ახალგაზრდებისგან არის დაკომპლექტებული და ჯამში 10 ადამიანისაგან შედგება. აქ თავარი ამბავი ის არის, რომ ახალგაზრდები მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებში ყოველდღიურ კომუნიკაციაში არიან და ტვირთების გადაზიდვას წარმატებით ახორციელებენ. დღეს კი ისინი ევროპასა და აზიაში, ისე როგორც დასავლეთის ქვეყნებში ცნობადები არიან, თუმცა ამ ეტაპზე TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაში გამარჯვებისათვის იბრძვიან. ლოკაცია მონიშნულია, რაც ნიშნავს, რომ მოლაპარაკება წარმატებით დასრულდა. ევროპა, დასავლეთის ქვეყნები, აზია, შუა აზია, მოკლედ კონტინენტს მიღმა საზღვრებიდან მოშორებით თუ მეზობელ ქვეყნებში. მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში ფიქსირდება საქართველოში დაარსებული ჯამში 10 ადამიანისგან შემდგარი გუნდი, რომელიც Global Trans Network სახელში ერთიანდება. ჩვენ გუნდს ჰქონდა გამოცდილება ამ მიმართულებით, ჰქონდა ამ პარტნიორებთან ურთიერთობა, შემდეგ მოხდა კომუნიკაცია, რომ ჩვენ ვთქვათ ახალი გუნდით შემოვდივართ უკვე ბაზარზე. შესაბამისად, შემდეგ უკვე გამოცდილება მოიტანა ის ნდობა, რომ რამოდენიმე უკვე ექსკლუზიური პარტნიორობა გადაწყვეტა ჩვენთან და ჩვენც რა თქმა უნდა გვირჩევნია, იმიტომ რომ შესაბამისად სერვისში იგებს მომხმარებელი ჩვენი ამით და რა თქმა უნდა ფასებში. ძირითადად ემსახურება ევროპის მიმართულებას, ევროპიდან გრუპაჟული ტვირთის ტრანსპორტირებას, დასავლეთის ქვეყნებიდან სრული ან ნაკრები ტვირთის ტრანსპორტირებას და იშვიათად აზიიდან, ჩინეთიდან მაგალითად, ან თქვათ მცირე აზიის ქვეყნებიდან ტრანსპორტირებას. არის ექსპორტი, არის იმპორტი, არის რეექსპორტი. შვიდკაციანი გუნდი კომპანიის დირექტორმა გიორგი წიფიანმა ახალგაზრდებისგან დააკომპლექტა. აქ მიაჩნიათ, რომ ახალგაზრდული ენერგია ნებისმიერი საქმის წარმატების გარანტი შეიძლება გახდეს. ამიტომ საქმისადმი მიდგომის სტრატეგიას, ინიციატივებს, ახალი იდეებს გუნდი ერთად განიხილავს. ყველა თანამშრომელს გააზრებული აქვს, რომ ზოგადი წარმატება კონკრეტულ, ყოველდღიურ წინსვლებზე დგას. ბიზნესის წარმატება კი ყოველი მათგანის კეთილდღეობაზე პირდაპირ აისახება. ერთ დღესაც ასეთი გუნდურობით გადაწყდა, რომ მონაწილეობა TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაში უნდა
მიეღოთ და ნომინაციაზე ბევრი არ უფიქრიათ. თანამშრომელზე განსაკუთრებული ზრუნვისათვის. ასეთია გამარჯვებისთვის გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. ჩვენ ყავს ახალგაზრდული გუნდი და ვფიქრობთ, რომ მუდმივად ვცდილობთ მას განვითარებას, იმიტომ რომ მათთვის ზოგიერთებისთვის პირველი სამსახური იყო, უმეტესობისთვის პირველი იყო ამ სფეროში. შესაბამისად, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული ცოდნა, ადგილი, სადაც თუნდაც სანაცნობო ნეტვორკინგი, team building-იც კი შეიძლება დავარქვათ, ტარდება. ეს არის ნამდვილად TBC-ის ბიზნეს დაჯილდოება. სადაც ბევრი ნაცნობი გვხდება, ბევრს თავიდან გაიცნო, ბევრი ძალიან კარგად დავიწყებული ნაცნობი შეგვხდება და მათთან ერთად არასაქმიან, არაფორმალურ გარემოში ცვლი ახალ ინფორმაციას, რომელიც შეიძლება ერთმანეთს რაღაცაში გამოადგეთ, ესე რომ ვთქვათ. Global Trans Network 2017 წელს დაარსდა და ის ერთმანეთთან ორ გოლს აკავშირებს. ტვირთის იმპორტიორ-ექსპორტიორებს და სატვირთო მანქანების მეპატრონეებს. შესაბამისად, ორგანიზებას უწევს საქართველოში ტვირთების გადმოზიდვას მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. TBC კაპიტალმა კვების და სწრაფი მოხმარების პროდუქციის FMCG სექტორის შესახებ რიგით მეორე საინვესტიციო ანალიზი წარადგინა, რომლის მიზანიც კომპანიებთან და პოტენციურ ინვესტორებთან ერთად ბაზრის მიმდინარე მდგომარეობის და სექტორის განვითარების პოტენციალის მიმოხილვა. რა თქმა უნდა, ამ ამბავს ვერ გამოურჩევოდით, ძალიან საინტერესო რიცხვების პრეზენტაციაში დგა გუშინ, რაც ძირითადი ტენდენციები გამოვლინდა და როგორია სამომავლო პროგნოზები ერთ-ერთი მსხვილი საცალო სექტორისათვის. ამას ლევან თაღიაშვილი მოკლე სიუჟეტში მოგიყვებათ. მომდევნო დღეებში და მომდევნო საქმიანობის ეთერებში კი ვრცლად აუცილებლად ვისაუბრებთ ამაზე. გიტოვებთ სიუჟეტს, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, სარფიან შავ პარასკევს და აუცილებლად უნდა დაელოდოთ ელენე კვაჭილაშვილის ანალიტიკას. კვებისა და სწრაფი მოხმარების პროდუქციის, ანუ FMCG კვლევის მიხედვით, რომელიც TBC კაპიტალმა მოამზადა სექტორის მოცულობა 2019 წლის ბოლოსთვის 9.14 მილიარდ ლარს გადააჭარბებს. მაშინ, როცა წინა კვლევაში ვკითხულობთ, რომ 2017 წლის მიწურულს ეს რიცხვი 7.8 მილიარდი ლარი იყო. როგორც TBC კაპიტალის წარმომადგენლები საუბრობენ, დარგი მუდმივ ზრდას განიცდის და მომავალში ორგანიზებული მოთამაშეების გაყიდვები კიდევ უფრო დიდ მაჩვენებლებს მიაღწევს, რაც ინვესტორებისთვის საკმაოდ მიმზიდველ მაჩვენებელს წარმოადგენს. საცალო ვაჭრობა ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა, როგორც მოგეხსენებათ, დასაქმებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგს წარმოადგენს. აქედან გამომდინარე, TBC კაპიტალმა 12 თვის ჩაატარა პირველი კვლევა და შესაბამისად 12 თვის შემდეგ მეორე კვლევას ვატარებთ. ჩვენი ძირითადი მიგნება არის იმასთან დაკავშირებით, რომ ფორმალური მხარე იზრდება და ქსელები, რომლებიც საქართველოში არსებობენ, საკმაოდ მნიშვნელოვანწილად გაიზარდა ბოლო 12 თვის განმავლობაში და მოლოდინებდა პროგნოზებს რაც შეეხება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალი 5 წლის განმავლობაში ქსელები გააგრძელებენ ზრდას და ჩვენი მოლოდინი არსებობს, რომ მომავალი 5 წლის განმავლობაში დაახლოებით მთლიანად ქვეყნის მასშტაბით 600-ზე მეტი მაღაზიით მოხდება ქსელების გაფართოება. ჯამურად კორპორატიულ სექტორში საქართველოს ბაზაზე ამ სექტორში დაფინანსება შეადგენს 370 მილიონ ლარს. TBC-ს აქვს ძალიან დიდი მოცვა და ჩვენ 72% გვიჭირავს ბაზრის წილი ამ მიმართულებით. შესაბამისად, თითქმის ყველა ძირითადი მოთამაშე არის ჩვენი კლიენტი. ეს ერთის მხრივ განაპირობებს დიდი ინფორმაციის ფლობას, მეორეს მხრივ ჩვენ სურვილს, რომ ეს ინფორმაცია რაც გროვდება, მაქსიმალურად გამჭვირვალედ გაუზიაროთ ბაზრის მონაწილეებს, რადგან ძალიან დიდი ზრდა ამ სექტორში და სხვათა შორის საკმაოდ აქტიური ინტერესი არის უკვე ინვესტორების მიერ ინვესტიციის და ამის ერთი კარგი მაგალითი არის ბაზრის ლიდერი კომპანია ნიკორა, რომელიც ლიდერი არის ანუ საფონდო ბირჟაზე მის მიერ გამოშვებული ობლიგაციების რაოდენობით. ტენდენციები გასულ წლებთან შედარებით გეოგრაფიული თვალსაზრისით განსხვავებულია. თუ ადრე ორგანიზებულ ბაზარზე ძირითადი მატება თბილისზე მოდიოდა, ახლა დარგის მთავარი მამოძრავებელი ძალა სავარაუდოდ რეგიონები იქნება. ნამდვილად მზარდი ტენდენცია აქვს ფორმალიზებულ ბაზარს, ბოლო წლებია ეს ტრენდი მზარდია და ამ TBC კაპიტალის კვლევაშიც მითითებული არის, რომ ეს ტრენდი კიდევ და კიდევ უფრო მზარდი იქნება შემდგომ წლებში, რაც ძალიან ლოგიკურია. ესე მოხდა განვითარებულ მსოფლიოში, ჩვენც მათ გზას მივყვებით. ამას განაპირობებს მომხმარებლის სურვილები და ინტერესები, მათ უნდათ ბევრად უფრო კომფორტული სერვისი მიიღონ, ხარისხიანი პროდუქცია შეიძინონ, დარწმუნებული იყვნენ, რომ ეს პროდუქცია უსაფრთხო და მაღალი ხარისხის არის. და ბოლოს, საინტერესოა ვნახოთ დანახარჯებში ადგილობრივებისა და ტურისტების წილი. კვებისა და სწრაფი მოხმარების პროდუქციის ბაზაზე 2019 წლის ბოლოს ადგილობრივ მომხმარებლებზე 8.1 მილიარდი ლარის წილი იქნება. მაშინ, როდესაც ტურიზმისა და რესტორნების პირდაპირი დანახარჯი დროის იდენტურ მონაკვეთში 1 მილიარდ 300 მილიონ ლარს გადააჭარბებს.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი.